საგამომშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. ვანო კაპანაძე ახალი მემარჯვენეების წარმომადგენელი იქნება გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. გამარჯობა ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რომ მობძედით და მონაწილეობთ. საკმაოდ გვიან დავიგეგმეთ და თქვენ ამისთვის განსაკუთრებული მადლობა, თუმცა სამწუხაროდ ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებმა დღეს გადაცემაში მოსვლა ვერ მოახერხეს. გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი კი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი გენადი მარგველაშვილი იქნება. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. ადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნა ბატონო, აი მე მესმის რომ თქვენ ცოტა განსხვავებულად ხედავთ თქვენი პოლიტიკური ძალა და პირადად თქვენი მოსაზრებების განსხვავებულია. კიდევ ერთხელ რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს ამის შესახებ და ზოგადად პოლიტიკურად შეფასება წლის 2018 წელი საკმაოდ ცხელი წელი, როგორც უკვე აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისის, პოლიტიკურად ცხელი წელი. თუ თქვენ ართვლით ასე მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც წელს იყო. ივანიშვილის დაბრუნებით დავიწყოთ და არჩევნები, დემოკრატიული არჩევნები, ხელისუფლებამ ასე შეფასა, ოპოზიციამ პირიქით, რომ ეს იყო ძალადობა მოსახლეობაზე. თქვენის ნებართვით პირველი სკოლისა დაბადების დღეს მიულოცა ჩემს ახალშიძენი ბიძაშვილს კაპანაძეების დიდ შეკრებაზე გავიცანით. კაპანაძეების საგვარეულო ხატი არის ქუთაისში ჩამობრძანებული და ყველა კაპანაძეს ექნება სურვილი, ვისაც სურვილი ექნება, ეს ხატი შეიძლება მის სახში დავუკავშირდნენ აუცილებლად. რაც შეეხება 2018 წელს, რაც თქმა უნდა დაძაბული წელი იყო, განსაკუთრებით ეს აჩვენა თვითონ საპრეზიდენტო არჩევნებმა, ეს ძალიან ორიგინალური, ასე ვთქვათ, პირობებში ჩატარდა ეს არჩევნები და ყველა დაინახა მთელმა ოპოზიციურმა სპექტრმაც, ალბათ რომ აუცილებელი არის რომ ჩვენ შევქმნათ თანაბარი და სამართლიანი საარჩევნო გარემო საქართველოში. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნები, როდესაც არ უნდა დაინიშნოს, თავარი მოთხოვნა არ შეიქმნება, ხო? ჩვენი მიზანი რა არის? ის ხო არა მანდამაინც რომ ერთი მმართველი პარტია შეიცვალოს მეორე პარტიით და რაღაც ჩანაცვლებით რაღაც ასე ვთქვათ პირობები გაუმჯობესდეს ან ასე ვთქვათ უფრო უარესი გახდეს. დიახ, რა თქმა უნდა, მე ამას ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს იმის ამბიცია, რომ მრავალპარტიული, ძლიერი, კონკურენტუნარიანი პარლამენტი შევქმნათ და სადაც კონკურენცია არ არის, იქ საერთოდ ყველა სფეროში, იგივე ბიზნესში, იგივე პოლიტიკაში კონკურენცია აჯანსაღებს გარემოს. თუ პარლამენტში არ იქნება ჯანსაღი კონკურენცია, პარლამენტში 150 ადამიანია ახლა, მე მაგათად პოლიტიკოსად ვთვლი თავს ქუთაისის ადგილობრივ დონეზე, ხო? შემიძლია ჩამოვთვალოთ რამდენიმე პარლამენტარი, რომელიც არის აქტიური, რომელიც მუშაობს. დანარჩენები არ ვიცით. აუცილებელი არის რომ ეს ამოსასწრაფიკასთან ბატონო, უფრო დეტალურად თქვენ ძალიან კარგად იცით ეს თემა, არჩევნები ძალიან საინტერესო მოსაზრებები გაქვთ ამასთან დაკავშირებით, პროპორციული წესი და ასევე დაკომპლექტების სტრუქტურა, ასე რომ ვთქვათ. თქვენ კონკრეტული მოთხოვნა რა გაქვთ? მესმის რომ საარჩევნო სისტემის შესაძლოა, აი უფრო კონკრეტულად სახედავთ ხარვეს საარჩევნო სისტემაში, ჩვენ საარჩევნო სისტემას გულისხმობთ. საერთოდ ხარვეს სამაჟორიტარულ პროპორციულზე გადასვლა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაჟორიტარული პრინციპი უნდა ამოვიდეს არა მარტო საპარლამენტო დონეზე, ისე ადგილობრივ დონეზეც და ამასთან ერთად აუცილებელი არის რომ საარჩევნო გარემო შეიცვალოს, იქ აუცილებელი არის აგრეთვე საოლქო და საუბნო კომისიების დონეებზე ჯანსაღება მოხდეს და მრავალფეროვანი თუნდაც არასამთავრობოებით, თუნდაც პროფესიონალებით, მაგრამ უბრალოდ ახლა პროფესიონალები დაიწყეს, მე მახსოვს სააკაშვილის პერიოდში 5 ასე ვთქვათ საოლქო კომისიის წევრი იყო პროფესიონალი, მე ჩავაბარე გამოსთა ძალიან კარგად ჩავაბარე გამოსთები, მაღალი ქულებიც მივიღე, მაგრამ იქ არავინ არ შემიშვა. ის პროფესიონალები, ის 5 ადამიანი, რომელსაც საოლქო იყო დაკომპლექტებული, ყოველთვის იყო მართველი პარტიის მიერ დანიშნული ადამიანები. ახალცასია? რა თქმა უნდა, ახალცასი არის. მაგრამ ეხლა ქუთაისის დონეზე ბატონი ათოს მე კარგად ვიცნობ და შემიძლია თამამათოთ, რომ ის არის მართლაც პროფესიონალი და არ არის ის პიროვნება, რომ ვიღაცის თითის დაქნევაზე რაღაც შეეშინდეს და რამე გააკეთოს. ქუთაისის დონეზე, მაგრამ მარტო ქუთაისის გადმოსახედიდან ხო უნდა დავინახოთ ჩვენ, ხო, რეალობა. მთელ საქართველოში არის კომისიები, მაგალითად არჩევნებში საუბნო კომისია მოქმი არ გასცა, აუფლებით არ გასცა, თქვათ, უბანზე და რაღაც ისეთი ქუთაისში თუ იყო ბატონო, აი რაიმე ძირეული დარღვევები, თქვათ ისეთი, რამაც თქვენ განსაკუთრებით 17 საჩივარი დაიწყო, თუმცა ყველა იყო პროცედურული. სიმართლე გითხრათ, ოპოზიციამ აი გულისხმობ გაერთიანებულ ოპოზიციას ვაშაძის კანდიდატურას ძალიან ხშირად და ძალიან ცალსახად საუბრობენ, რომ ქუთაისშიც მათ შორის უხეშად დაირღვა ხელისუფლებები, მოისყიდეს ამორჩეველი, გაყალბებებს ჰქონდა ადგილი. აი პირადად თქვენ რამდენად იცით ასე? რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, პირადად ამ არჩევნებში ვიყავი უბრალოდ ამორჩეველი.
და ასე აქტიურად არ ვიყავი ჩართული, მაგრამ ნებისმიერ შეუძლია გადახედოს შემაჯამებელ ოქმებს, აუმრჩეველთა მსვლელობებს, იგივე 12 საათზე, იგივე 5 საათზე, 8 საათზე და ეგ საერთოდ სტაბილური გარემო უნდა იყოს ყოველთვის. პროფესიონალური თვალსაჩინო ასე არის. სადაც ჭარბად არის რაოდენობა შესული, იქ არის იქ გაყალბებული. ეს უბრალოდ თეორიულად ასე არის, ნებისმიერია დამეთანხმება, ვინც პროფესიონალია, მაგრამ დამტკიცება ამისა, რომ იქ გაყალბებულია, ძალიან რთულია. თუმცა მომავალ არჩევნებზე იმ კომისიებს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ყურადღება დაჭირდება, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთდროულად 400 და 500 ადამიანი სამსახურში მივიდეს საარჩევნო. პრეზიდენტის ლეგიტიმაციას აყენებს ეჭქვეშ გაერთიანებული ოპოზიცია. ინაუგურაცია იგეგმება რა იმართება უკვე გადაწყვეტილია 16 დეკემბერს, ამოქმედება ახალი კონსტიტუციაც. ლეგიტიმაციის საკითხს უსვამს ოპოზიცია, კიდევ ერთხელ ვიტყვი და ადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნით ქუჩაში გამოდის. 16 დეკემბერს საკმაოდ ფართო მასშტაბიან აქციას აანონსებენ. პრეზიდენტთან დაკავშირებით ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ რეალურად უფლებებში შეზღუდული პრეზიდენტი არის. არ ამგონია რომ მისი ასეთი გავლენა აშკარად გამოკვეთილი იყოს მომავალ პერიოდშიც, თუმცა 6 წელიწადი იქნება პრეზიდენტი და საკმაოდ ბევრი რამის გაკეთება შეუძლია, მაგრამ ეჭვმეპარება რომ დიდ ცვლილებებზე წავიდეს თვითონ ეს ახალი პრეზიდენტი, მაგრამ რაც შეეხება რიგარეშე საპარლამენტო არჩევნებს, თუ გარემო კიდევ ერთხელ არ შეიცვალა, თუ თამაშის პირობები ყველა პარტიამ არ შეთანხმდა და სამართლიანი გარემო, საარჩევნო გარემო არ შეიქმნა, აზრი არ აქვს რეალურად ამ პირობებში თუნდაც წავიდეს, თუნდაც თქვათ ხელისუფლება დათმობაზე და დანიშნოს ვადამდელი მე არ ვაკეთებ მოწოდებას, უბრალოდ კითხვას გისვამთ. რა შედეგი დადგება? დიდი ალბათობით ისევ ქართული ოცნება, როგორც ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, ქართული ოცნება ისევ უმრავლესობით შევა პარლამენტში. თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორ არის იცით, ეხა ის 800,000 ამორჩეველი, რომელიც ოპოზიციამ მიიღო საპრეზიდენტო არჩევნებში. საკმაოდ მაღალი ციფრია, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ იქ არ არის ყველა თქვათ ნაციონალის ამორჩეველი. იქ არის გაბრაზებული ამორჩეველი, რომელიც ცვლილებებს მოითხოვს. რა თქმა უნდა, სხვა პარტიის ამორჩეველებიც, იგივე ხელისუფლების ძირითადად მოგება რამაც გამოიწვია, ის იყო ხალხი, რომლებიც შეშინდა, იმიტომ რომ არ დაბრუნებული იყო რაღაც გარემო, ძველი გარემო და ისინი დამატებით მივიდნენ არჩევნებზე, თუ მიიყვანეს, თუ ხელი შეუწყეს, ეს სხვა თემა არის, მაგრამ ლანდშაფტი იყო სხვა. ასე ვთქვათ, საპარლამენტო არჩევნების გარემო და ლანდშაფტი იქნება სულ სხვა, მაგრამ თავარი რაც არის. თავარი განსხვავება რა იქნება თქვენ რას იჭერთ, რას ფიქრობთ? თავარი განსხვავება შეიძლება რაც თქვათ შედეგზე შეიძლება იქონიოს გავლენა. ახალ პირობებში არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ის თანხები, რა თანხებსაც ხარჯავს მმართველი პარტია, იგივე და თანხებს ახარჯავს, დაწუნებული შემიძლია თქვა, რომ გაცილებით მეცაც. გარემო, საარჩევნო გარემო, ტელევიზიები, ასე ვთქვათ. უფრო ეს იქნება გადამწყვეტი მმართველობის. რა თქმა უნდა, მაგრამ აქ არის ერთი რამ, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ ამორჩეველთა რაოდენობა, რაც უფრო მალე ჩატარდება, ასე ვთქვათ, საპარლამენტო არჩევნები, წესით ეს ხელს უნდა აძლევდეს ხელისუფლებას, მაგრამ ხელისუფლება საკმაოდ შეზღუდულია გონებრივად, ის მოლაპარაკებაზეც კი არ მოდის ოპოზიციასთან, რომ საარჩევნო გარემო გაუმჯობესოს. ეს გარემოს გაუმჯობესება იმაში კი არ არის, რომ მის საწინააღმდეგოს რამე გაკეთება. ეს უნდა გაიაზროს ხელისუფლებამ, რომ განვითარება მოყვება ამას. ამას მოყვება მომავალში საქართველოს წინსვლა და სწრაფიტები და არა ეთელგზე გაჩერება, ხო? იმიტომ რომ შეიძლება დამარცხდეს, მაინც დამარცხდება ხელისუფლება არჩევნებზე, ნებისმიერი ხელისუფლება 2-3 ციკლის მერე მარცხდება, მაგრამ ხო უნდა გაიაზრონ მათ, რომ შემდეგ ისინი ოპოზიციაში იქნებიან. არა, ქართული ოცნებას თუნდაც არის გზავნილი თქვენ რაც აღნიშნეთ, რომ ამორჩეველი იყო გაბრაზებული ხელისუფლებაზე, რამაც გამოიწვია. ქართული ოცნებიდან არჩევნების შემდეგ, რაც მესიჯები წარმოვიდა, ისინი ამას ვერ გებულობენ. აი, მაგალითად, მიხეილ სააკაშვილმა რომ საპრეზიდენტო არჩევნები რიგარეშე ჩაატარა 7 ნოემბრის არჩევნების შემდეგ, მან აი იგივე, ესე ვთქვათ, სცენარი გაათამაშა, გაუჭირდა გამარჯვება, მაგრამ ლეგიტიმაცია ამით გაიმძაფრა, ხო? მას რომ არ ჩაეტარებინა რიგარეშე არჩევნები, გაჯიუტებული იყო რაღაცეები, თვეები გავიდოდა და ამორჩეველი უფრო და უფრო გაბრაზდებოდა. ეხლა რეალურად ჩვენ ქართველი ამორჩევლები ყველა იგივე ეს 400,000 მეორე ტურზე რომ მივიდა, ყველა ელოდება ცვლილებებს. მათ საკეთილ
კეთილდღეობით. თუ კი, ანუ ხელისუფლება გაქვთ თქვა, აი თუ ხელისუფლება თუ რეალურ ცვლილებებს არ განახორციელებს ხალხის ამომრჩევლის საკეთილდღეოდ, ეს ადამიანები დარწმუნდებიან, რომ ეს ხელისუფლება არის უნარო და ეცნი უკვე დაფიქრდებიან იმაზე, თუ როგორ გავუშვათ. თუ კი, რამდენად ელოდებით, რომ რეალური ცვლილებები იქნება? სამწუხაროდ არ ველოდები. იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად ახალი მომარჯვენეების თავარი არ არის, რომ მანდ-მაინც ახალი მომარჯვენეები იყვნენ პარლამენტში უმრავლესობა და ჩვენ მოგვიწევს ყველაფრის კეთება. თავარი არის, რომ იქ იყოს რეალური ძალა, ვინც უნდა იყოს, რომელიც საქართველოს ხალხის სამსახურში იქნება და მიიღებს იმ კანონებს, რომელიც გააჯასახებს ეკონომიკას. წელს მინდა შევაჯამოთ პოლიტიკურად აღნიშნეს დასაწყისში შევეცდებით მომდევნო გადაცემებშიც სხვა ყველა ოპოზიციური პარტიის ვისაც ქუთაისში ყავს წარმომადგენლობა მოსაზრებები მოვისმინოთ, სამწუხაროდ დღეს ვერც საპარლამენტო ოპოზიციამ ვერ მოახერხა გადაცემაში მოსვლა. ერთგვარად წლის შეფასებასაც ვაკეთებ და ამიტომ მინდა გითხოთ, ივანიშვილის დაბრუნება იყო ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური მოვლენა, ერთ-ერთი არ ვიცახი რომ გამორჩეულად თავარი, თუმცა ალბათ გამორჩეულად თავარიც შესაძლოა. რეალურად მაშინ გარკვეული ნაწილი მოსახლეობის იყო უფრო იმედიანად განეწყო, ვარაუდობდნენ რომ შესაძლოა იყო რაიმე კეთილი ცვლილებები არის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, ვისაც ივანიშვილის ჯერა ამაზე უნდა შევთანხმდეთ. ჯერ კიდევ ყოველ შემთხვევაში აფიქსირებენ ამასაც ძალიან ხშირად მათ შორის გამოკითხვაშიც. ხო, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში აი რეალურ ცვლილებებს ელოდებოდა, როდესაც მან განაცხადა ივანიშვილმა რომ პოლიტიკაში დაბრუნდი, რადგან დავინახე ამის საჭიროება. თქვენ თქვა თუ ქონდათ ეს მოლოდინი ან რეალურად რა შეიცვალა. ახლა ივანიშვილი ანონსებს ძალიან დიდ ცვლილებებს არჩევნების შემდეგ დაიწყო უკვე პრინციპში ამაზე მინიშნებას და ნაბიჯებიც იდგმება უკვე. რეალურად თუ ელოდებოდით რაიმე ცვლილებას ივანიშვილის დაბრუნების შემდეგ და მოდი შევთანხმდეთ ერთ რამეზე. აი ცვლილებები რას ნიშნავს? თუ ერთი ადამიანის ჩაენაცვლება მეორე ადამიანით და სისტემა-სტრუქტურა არ შეიცვალა, არაფერი ცვლილებას მე ვერ ხედავ. ჩვენთვის მაგალითად ახალი მომაჯვენეებისათვის არ ვიცი. ჩვენთვის ახალი მომაჯვენეებისათვის მიშა სააკაშვილი იქნება პირველი კაცი თუ თქვა ბიძინა ივანიშვილი თუ თქვა ვინმე სხვა, მნიშვნელობა არ აქვს თუ სისტემა-სტრუქტურა არ შეიცვალა და ხალხისთვის მურგებული არ იქნა ხალხის კეთილდღეობისათვის ყველაფერი, ხო? ამიტომ რეალურად მოდი შევხედოთ რა ცვლილებებს განახორციელებს ბატონი ბიძინა, თუ ის სისტემურ ცვლილებებს განახორციელებს, ეს იქნება მისაღები რა თქმა უნდა კარგი, იმიტომ რომ ქვეყანას სწრაფად განვითარდება, ხოლო თუ ის ერთი ადამიანს ჩაანაცვლებს მეორეთი და თან დატუქსავს, რა ხო ხედავ ის, იმიტომ გავაგდე რომ კარგად ვერ იმუშავა არჩევნებზე და შენც ჭკვიანად იყავით, რომ შენც არჩევნებზე თუ თავადები ცუდად მუშაობის გამო ხდება ცვლილებები. და კიდევ ერთი მთავარი მოვლენა, ჩანაცვლება, აი ჩანაცვლება ერთი ადამიანის მეორეთი პრემიერ-მინისტრი შეიცვალა 2018 წელს გაურკვეველ ვითარებაში. გაურკვეველ ვითარებაში. არა მე მაგას ახლა ესე არის ხო გაურკვეველ ვითარებაში. მოტივი იყო ეკონომიკურად ქვეყანაში ძალიან ცუდი მდგომარეობა. ბახტაძის მოსვლის შემდეგ ამ კუთხით თუ დაინახეთ თქვენ სასიკეთო ცვლილებები? არავით არ სასიკეთო ცვლილებები არ დაგვინახავს. პირიქით, წინა პრემიერს საკმაოდ ფუნდამენტალური ცვლილებები ჰქონდა, ეს რიხიც კარგი ჰქონდა, რაღაცებს უფრო კარგად აკეთებდა, გუნდი უფრო შეკრული ჩანდა, მაგრამ რაღაც მოხდა იქ უბრალოდ ჩვენ არ ვიცით რა მოხდა და გაურკვეველ ვითარებაში წინა პრემიერ-მინისტრი გაუშვა. სულ აბსოლუტურად გაურკვეველ ვითარებაში. ახლანდელი პრემიერ-მინისტრი არ ვიცი ახლა მე გუნდი უფრო შეკრული ქონდა თქვენ ამბობთ ან ახლა უფრო შეკრული გუნდი ჩანდა უფრო შეკრული გუნდი ჩანდა თუმცა იქ იყო არა დაპირისპირებას ვერ გაბედავს იქ ვერავინ იმიტომ რომ უკვე პარტიის თავმჯდომარე ესეთი პიროვნება არის მისი ასე ვთქვათ მორიდით თუ შიშით ვერ გაბედავენ მაგრამ წინა ასე ვთქვათ ეს მინისტრთა კაბინეტი უფრო მობილური მეჩვენებოდა მე პირადად. რა თქმა უნდა, ეხანდელი მინისტრთა კაბინეტი უფრო არაკომპეტენტურად ხედავ მე მათ. თუმცა ცვლილებებს ვისაც ითხოვდა მოსახლეობის ერთი ნაწილი, იგივე სარალიძის საქმის გამო, თუნდაც აი მან ამ თეთრი ხმაურის ამბების გამო ცვლილებებს ითხოვდნენ ძირითადად ძალოვანი მინისტრების, იუსტიციის მინისტრზე იყო საუბარი, კითხვები ჰქონდათ გახარიასთანაც, რეალურად ცვლილებები არ მოხდა არც. რა თქმა უნდა, არ მოხდა, კი. უბრალოდ პროკურატურა თავად პროკურორი ახლა ვარაუდობთ თქვათ რომ იქ ხო ნუ თავად პროკურორი ძალიან ძნელი არის ახლა ბატონი ბიზინა რას ფიქრობს მაგრამ მე პირადად არ ვფიქრობ რომ სისტემური აი სტრუქტურული ცვლილებები განახორციელოს თუ განახორციელებს რა თქმა უნდა მისაღები იქნება არა მარტო ჩვენთვის უბრალოდ მე მინდა ხაზი გაუსვა ეს ქვეყნისთვის იქნება კარგი აი თანაბარი საკონკურენტო გარემო პოლიტიკაშიც ბიზნესშიც და ნებისმიერ სფეროში არის მომგებიანი და წინსვლის მომანიშნებელი თუ აი თანაბარი კონკურენცია არ იქნება ხო ელემენტარულად ეხა იგივე ქუთაისის აი მერის პირობებში თუ გინდა თქვა პოლიტიკა ეს თემები მინდა ჯერ ამოვწუროთ ძალიან ასე რომ ვთქვათ რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა ლარის გაუფასურების წელს
აი რამდენიმე დღის წინ უკვე პურის ფასმაც საგრძნობლად მოიმატა. პრინციპში ქუთაისში გაცილებით ადრე შეინიშნეს, იცით უნდა ვთქვათ, 10-15 თეთრით პურის ფასი არის მომატებული ტარიფებისას და კიდე ანონსდება გაძვირებები. აი ამ კუთხით რას ფიქრობთ თქვა თქვენ? ეკონომიკური თქვენ წეგანაც აღნიშნეთ, არ შეიცვალა ბახტაძის შემდეგ და ვირქით კვერიკაშვილს რაღაც ფუნდამენტური მიდგომები ჰქონდა. ყველა საღამო მოაწონე ადამიანი ელოდებოდა რომ არჩევნების შემდეგ უარესობა უფრო გამომჟღავნდებოდა. ამიტომ რომ გარკვეულწილად არჩევნებისთვის იკავებდნენ რაღაცნაირად ყველაფერს იკავებდნენ. იგივე ლარის კურსს, იგივე ფასების რაღაც სტაბილურობას იკავებდნენ. არჩევნების შემდეგ უკვე აღარ აინტერესებდა გაუშვეს. ჩვენ არ ვარავით ბიზნესში ეგეთი შეფასებაც გააკეთა ეკონომიკის სამწუხაროდ თუნდაც პურის ფასთან დაკავშირებით. სწორი მიდგომა რამდენად არის თქვათ? ბიზნესში შეიძლება არ ჩაერიონ, მაგრამ გარემო პირობები უნდა შეუქმნან ისეთი, რომ ადამიანებმა თავისუფლად შეძლონ იმ გაძვირებული პურის ყიდვაც და პურის კიდე არ უნდა გაძვირდეს. ხო, რაღაც პირობები უნდა შეუქმნან ბიზნესმენებსაც. კარგით, რაც შეეხება ქუთაისს, აი რეორგანიზაციაზე დაიწყო უკვე საუბარია ქალაქის მერის შესაძლო თანამდებობის დატოვებაზეც, თუმცა გერგი ჭეყვარია ჯერჯერობით პოსტს ინარჩუნებს. პარტიული და პიროვნული ნიშნით გათავისუფლებებს ანონსებს თვითმმართველობაში ოპოზიცია. ძალიან ცუდია ეს, მე რამე თქვა, იცი, აი ეს პიროვნება ჩემთვის ახლა მე არ ვიცნობ გიორგის ჭეყვარიას პირადად, მაგრამ არჩეული არის ქუთაისის მიერ. როგორ აირჩიენ, რა პირობებში აირჩიენ, ხო? რა მნიშვნელობა აქვს? ის არის არჩეული. ეხლა ჩათვალეთ, რომ მას დააწერილებენ განცხადებას და რაღაცის გამო ან ამერიკაში გააგზავნიან სასწავლებლად, ან რაღაც, არ ვიცი სად, მაგრამ გაუშვებენ. თვითმმართველობაში იყო ხმაური წელს, ესეც უნდა აღვნიშნოთ ზუგდიდის თემაც. ეს ერთის შეცვლა მეორე თინ სისტემურ ან არაფერს არ შეცვლის. მეორე ვინც უნდა მოვიდეს ახლა ქუთაისის პირობებში დაიწყება ახალი ცოცხი რაღაც უცოტას დაგვავს, მაგრამ აუცილებლად დაიწყებს საკადრო ცვლილებებს, დაიწყებენ ახლა კუდიანებზე დევნას იქ მერიაში, ვიღაცებს გამოარდებენ, გაამწარებენ, გააბოროტებენ და დარჩება კიდევ ის მლიქნელები და ფარისევნები, რომლებიც იყვნენ და სულ იყვნენ. ეს 3-4 თაობის განმავლობაში სულ იყვნენ და იქნებიან დარჩებიან კიდევაც. კი ბატონო, ანუ თქვენ თვითმმართველობის მუშაობა სამწუხაროდ დადებითად აფასებთ. დადებითად როგორ აფასებთ? აი ელემენტარულ მაგალითს მოგიყვანთ ეხლა. მე საფიჩქრაზე ვცხოვრობ. გააკეთეს თბილისის ქუჩა. ულამაზესია, აი მიხარია როცა ავივლი ყოველ საღამოს და გაუცებული ვიყავი რითი, იცით? აი ვამბობდი კიდევაც რომ ასეთი ლამაზი ქუჩა გახსნეს, გააკეთეს. არ გაუხსნიათ საზეიმოდ. თუმცა წინა საარჩევნო პერიოდში გაკეთდა ეს. მიშა რო ყოფილიყო, ორჯერ გახსნდა, დღეც აგე გახსნდა და საღამოს ჩირაღდნებდა. საზეიმოდ გახსნეთ თეთრი ხიდი, ბატონო ვანო, თუმცა ძალიან პრობლემაა. თეთრი ხიდი, რომელიც ხო, ძალიან ბევრი პრობლემაა. ყველა ამიცი ჯერ რო წარწერები იქ შეცდომით იყო, მე კიდე დღეს ნახეს ხოთებს გავია. ხო, ნუ ეს რამე ისი თქმა მინდა, იცით? არის ადამიანები და ჩვენთან ახლა საუბრობდით, რომ წესით ერთი უნდა იყოს ვიღაცა, რომელიც მერიაში ჩამოივლის ყოველდღიას და აპა გადით და მიხედეთ ქალაქს და გამოიყრეს ყველას, რომ იმუშაონ, გააკეთონ რაღაცა ამბები მოიტანონ. მე ასე სადეჭილება მქნება, რომ არავინ არაფერს არ აკეთებს ქალაქში. ინფრასტრუქტურული პროექტები იყო მთავარი და ანონსებული თემა ქალაქის თვითმმართველობის, როდესაც ჭეყვარემ და მისმა გუნდმა ქალაქი ჩაიბარეს და ამ კუთხით იყო ძალიან ბევრი ხმაურიანი პროექტი. გაპონოვის ქუჩაც, თეთრი ხიდი ასე თუ ისე გაკეთებულია. საუბარია რუსთაველის ხიდზე, ცენტრალურ ბულვარზე, რიონისპირა დასახლება ალბათ ყველაზე სახიფათო მაინც ჩემი აზრით. აი რამდენად ვარაუდობთ თქვენ რომ შესაძლოა თქვათ განხორციელდეს თუნდაც ჭეყვარიას პერიოდში აი ეს. მე ვფიქრობ რომ ეს პროექტები მონოტონურად ვითარდება, რომელიც უნდა განვითარდეს, როგორც რიონი მოდის და წამოვაკიდე ხვალად ზეგაც, ისეთი ვარიანტი არის ზუსტად. ისეთი რაღაც ახალი სული იყოს, რაღაც ახალი სიხარული იყოს, რაღაც ასთა სხვადასხვაობა იყოს. ხალხს კითხონ რომელი ჯობია, როგორ ჯობია, მოსახლეობა ჩართონ, ქუთაისელი მოსახლეობა ჩართონ, რაღაცნაირად დააფიქრონ, როგორ გააკეთეს, რა გააკეთეს, არავინ ამაზე არ ფიქრობს. ანუ მოსახლეობის ჩართულობა არის ნაკლებად? ნაკლებია ქუთაისში რომ მოსახლეობის ჩართულობა ნაკლებია. თვითმმართველობა ყოველთვის ამაზე აპელირებს, რომ ძალიან ბევრს ეკითხება. ან მე არ ვამტკიცებ. როგორ ეკითხებია, რა პირობებში ეკითხებია, ეს ძალიან საინტერესოა. 2019 წლის ბიუჯეტი, რაზეც არის უკვე ხმაური ოპოზიციის მხრიდან ამბობენ რომ თლიანად მოსახლეობის ინტერესების გაცილებით. სად განიხილავენ, მისთან ერთად განიხილავენ ამ ბიუჯეტს, ძალიან საინტერესოა. ოპოზიცია, აი იგივე თქვენთან ოპოზიციური როგორც რიგით მოყოლას. პრაქტიკა, აი წინა ხელისუფლების პრაქტიკა იყო, რომ მუნიციპალიტეტებს ვიღაცებს, მასწავლებლებს ვიღაცებს შეკრიბავდნენ თავის ხალხს, ისევე მივიდოდნენ ამ ბიუჯეტს, გაივლიდან ის ხალხი
თავის ადგილას იტყოდა. ესეთი შეხვედრები ახლაც გაიმართა. სავარაუდოდ გაიმართება, მაგრამ არა შედეგობრივი ეს შეხვედრები, იმიტომ რომ იქ ადამიანები არის მისული, მიყვანილი, მათი ინტერესი ჩახედულობის, ანუ აზრის, სხვა აზრის წარმოქმნის არ არსებობს და არც არიან ესეთი პიროვნებები იქ. ოპოზიციური სპექტრი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც აი ქუთაისში არსებობს, მართლა არსებობს. ბევრი არ არის, მაგრამ ოპოზიცია ძალიან საყვედურობს მართლ გუნდს უმრავლესობას, რომ ნაკლებად აქვთ ინფორმაცია, აი დღესაც იყო საუბარი, რომ იგივე ბიუჯეტის საჯარო ინფორმაციასაც ძალიან ძნელად და ხშირ შემთხვევაში არასაჯაროებს მერია და თქვათ. არ არის გახსნილი, აი ეს არის პრობლემა, მათი პრობლემაა ეს და ქალაქის პრობლემაა უპირველეს ყოვლისა. რაც უფრო მეტად გახსნილი იქნებიან ისინი და უფრო თანამშრომლობას გაუწევენ, არა მარტო ახლა ოპოზიციურ სპექტრზე არა საუბარი, ნებისმიერ მოქალაქესთან იქნება. ხო, უფრო ფართულ, იგივე ინტერნეტი, ასე ვთქვათ, კავშირი იქნება, იგივე აი ეს მე მიკურს რატო არ იყენებენ თქვენ რიონის ეთერს საერთოდ არ იყენებენ. ეხლა შანშიაშვილი ყოველ კვირაში ერთხელ გამოდიოდა საათების განმავლობაში იჯდა აქ, მაგრამ იყო რაღაც კომუნიკაცია, ხო? ამათ შეუძლიათ რაღაც გადაცემა გააკეთონ. ბოლო-ბოლო იდეები უნდა შევთავაზოთ, გადაცემა გააკეთონ, დაждდნენ და ანგარიში ჩააბარონ მოსახლეობას. არავინ მოსახლეობას ანგარიშს არ აბარებს. ზია თავისთვის. აი ძალიან ხშირად ჩვენ თავაზობთ ჩვენს ეთერს, ხშირად მერიას ამ ბოლო პერიოდში, თუმცა წინა გადაცემაში ყავდა მერის წარმომადგენელი, საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელი, თუმცა ძალიან ხშირად აი ბოლო პერიოდს გულისხმობს სამწუხაროდ მერის წარმომადგენლები ვერ ახერხება ყოველთვის. მე პირადად ეზარის თქმა. აი ეს თქვენ სწორად თქვით ახლა მომდევნო ყოველკვირეული ჩართვები უნდა ქონდეთ, მათ ყოველკვირეული და უნდა აბარებდნენ ანგარიშს ქუთაისელ მოსახლეობას. უბრალოდ მათი გონი ამამდე ვერ მივიდა, ჯერ და ვინც მოვა ან ვიღაცა უთხრას მაინც რომ ყოველკვირეულად, ყოველდღე თუ არ დაждდებიან, ხო ანგარიში ჩააბარონ მოსახლეობას. რომ მათი ყურება საინტერესო გახდეს და ქუთაისელმა ამომრჩევლებმა უყურონ რა ხდება, როგორ ხდება, რას აპირებენ. აი ამით მაინც გაიგო. აი რამდენად სწორად იყო ბატონო, ანუ იგივე გათვლილი ქუთაისის პრიორიტეტები თუნდაც მე ვთქვი რომ ინფრასტრუქტურა იყო მთავარი განაცხადი მათი. აი თქვენ თქვათ სად ხედავდით საჭიროებას რომ გაცილებით სოციალური პროექტებზეც იყო საუბარი ძალიან ბევრჯერ. თქვენ სად ხედავდით ქუთაისის საჭიროებას რომ თუნდაც იგივე ეს მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი რომელიც ჯობდა პირველი გაკეთებული იყო ან სად მეტი ფული დახარჯული იყო ფული რომელიც არის ჩვენი ამომრჩევლის სამწუხაროდ ბატონო ელზა ამ ხელისუფლებას უნდა გააკეთებინა ქუთაისის განვითარების გეგმა, დიდი გეგმა. ჩვენ ქუთაისლებს უნდა გვცოდნოდა საითმის ქუთაისი როგორ ვითარდება ქუთაისი. ეს გეგმა არც დაწერილა, რაღაც წაიმუშავეს რაღაცა, ხო, მაგრამ რეალურად არ გაუკეთებიათ, ეს გასაკეთებელია. იმიტომ რომ რეალურად როგორ ხდება, იცი, აი მაგალითად აი თუნდაც ამ გეგმის შესახებაც ჩვენ გვინდოდა რომ უფრო ფართოდ ყოფილიყო. რა თქმა უნდა, აქ უნდა იყოს ჩართული ყველა ადამიანი და ელემენტარულად ეხლა ქუთაისი უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა, ხო, ინფრასტრუქტურულად უნდა განვითარდეს, ბინები უნდა აშენდეს მრავალსართულიანი, მაგრამ ჩათვალეთ რომ მრავალსართულიანი ბინები არ უნდა აშენდეს ისეთ ადგილას, სადაც კერძო სექტორია და ამ ბინებს საერთოდ არ აქვს მანქანის და საყელები პარკერების ადგილი არ აქვს, ბავშვებს ეზო არ ექნებათ. რაღაც შეზღუდვები უნდა გაკეთდეს ამ მხრივ, რაღაც ხო შეიძლება ეს განვითარება მოხდეს სხვა ქალაქის სხვადასხვა მიმართულებით, ინფრასტრუქტურა განვითარდება იქეთ უფრო არის ქუთაისს აქ ამის საშუალება, ხო? იგივე თქვა ბიზნესის განვითარება, რას ხედავენ, როგორ ხედავენ, რა ბიზნესი ვითარდება. თავისუფალი ეკონომიკური ზონა რო არის ავტოქარხანაში, იქ ჩაკეტილი როა ყველაფერი და არავინ არ ვიცი იქ რა ხდება და როგორ ხდება. ანუ რეალურად თქვენ ქუთაისშიც ვერ გრძნობთ რომ რაიმე უკეთესობა შეინიშნება თუნდაც მე პირადად კი არა მთელი ქუთაისი ვერ გრძნობს ახლა ვინ აი თქვენ საუბრობთ ქუთაისის განვითარებაზე წელს კიდევ ერთხელ პრინციპში არა მარტო წელს ძალიან მას შემდეგ რაც ქართული ოცნება არის მმართველობაში მინიშნებები კეთდებოდა იყო პირდაპირ საუბარიც ერთი პერიოდი შეწყდა მაგრამ წელს უკვე გადაწყდა რომ 2019 წლიდან პარლამენტი სრულად ფუნქციონირებს თბილისში ასე რომ ვთქვათ პარლამენტი ქუთაისიდან გადაიტანეს ისევ დედაქალაქში ესეც ერთ-ერთი მე ვფიქრობ ქუთაისისთვის ძალიან ხმაური და ძალიან მნიშვნელოვანი თემა 2018 წელს თუ კი შევაჯამებთ განვითარებას გულისხმობთ საუბრობთ თქვენ განვითარებაზე ქალაქის ალტერნატივა რომელსაც ცენტრალური ხელისუფლება ქუთაისის საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსის სანაცვლოდ თავაზობს თქვენთვის რამდენად რეალურია საუნივერსიტეტო ქალაქის შედგენილობას ჯერ კიდევ ერთგვარად იმორის თემა ჩვენ ქუთაისლები ალტერნატივას ვერ ხედავთ მე პირადად ვერ ხედავ ჯერ ალტერნატივას რომელიც პარლამენტს გადაწყვეტს რა თქმა უნდა არ არის არ ჩანს ასეთი ალტერნატივა რაც შეეხება პარლამენტს ეხა როდესაც გადაწყდა რომ ქუთაისში პარლამენტი იქნებოდა მე მახსოვს მაშინდელი პერიოდი აქ იმედსაც და რუსთავიორსაც თავისი სტუდიები უნდა გააკეთებინათ საერთოდ ფასები გაიზარდა ბინებზე ინფრასტრუქტურა შეიცვალა რაღაც იმ მოთხოვნილებები იყო მაგრამ როგორც კი აი ახალი ხელისუფლება 2012 წელს მოვიდა მან პირველივე განცხადებები გააკეთა იმის ასე ვთქვათ იმ მიმართულებით რომ პარლამენტი შეიძლება ქუთაისში არ ყოფილიყო და ეს იმედები ყველაფერი ჩავარდა წყალში და მის მერე აი ჩვენ ქუთაისს რეალურად არ გვიგზნია პარლამენტის სიკეთე
ქუთაისლებს არ გვიბრძნია. იმიტომ რომ ჩემოდინებზე ხშირად ერთი დღის ორი დღის განმავლობაშიც არ რჩებიან. კი ბატონო, ანუ ის ეფექტი რაც უნდა მოყოლოდა ქუთაისში არ გვიბრძნია საერთოდ და ეხლა აინც იქეთ იყვნენ და იქეთ ურჩევნიათ და იყვნენ ახლა. აი ბატონო, საუნივერსიტეტო თქვენ აღნიშნეთ რომ და მათ შორის აი ეს არის ერთ-ერთი ალბათ უფრო თემა, რაც მეც ხიათ ვაფიქსირებ ჩემს მოსაზრებას და გეთანხმებით რომ ვერც მე ვერ ხედავ ალტერნატივას საუნივერსიტეტო ქალაქის სახით, თუნდაც საპარლამენტო დედაქალაქის გადაწყვეტის, მაგრამ თუნდაც საუნივერსიტეტო ქალაქი რეალურად რამდენია და ეს რეალური თქვენთვის აი ეს პროექტი რაც არის საუბარი. მოდი ასე ვთქვათ რა, უნივერსიტეტი არ არის მარტო შენობა. რომელიც არ არის, კი ბატონო. უნივერსიტეტი არის კადრები, ლაბორატორიები, მეცნიერები. დაიწყოთ იქიდან რომ აი ის კადრების, ლაბორატორიების, მეცნიერები იმ შენობებში, რა შენობებიც აქ გვაქვს ჩვენ, იქ დაეკომპლექტებინათ და აი ხარისხი, სწავლების ხარისხი ისე უნდა ამაღლდეს, რომ თბილისის კონკურენცია კი არ გაუწიოს, არამედ ევროპის და თურქეთის ქალაქებს, თურქეთში ახლა საკმაოდ მაღალ დონეზე არის განათლება და ადამიანები იქეთ მიდიან სასწავლებლად, ხო? ანუ რეგიონში მე ასე მიმაჩნია თუ ჩვენ საგამომცემლო ასე ვთქვათ უმაღლეს სასწავლებლებს ამოწევთ ჩვენ უნდა ვიყოთ ლიდერი რეგიონში ხო მე ამას ვერ ვხედავ შენობა რომელიც ჯერ საძირკველიც არაა ჩასქმული ამის არაფერს ნიშანს არ გვაძლევს რაც შეეხება ეხა ქუთაისი საერთოდ იმერეთში იყო სავაჭრო ეკონომიკური ესე ვთქვათ ჰაბი ერთგვარად მაგრამ ეს ძალიან სუსტი არის გვაჩვენა იგივე ტურისტულმა სეგმენტმა, იმიტომ რომ 1-2 დღით ჩერდება ტურისტები და გადადიან, გადმოდიან, მაგრამ მაინც იკეთია, რა თქმა უნდა, რაც შეეხება თუმცა ტურისტულად წელს ქუთაისი ტურისტული ინფრასტრუქტურა ძალიან სულ მდგომარეობაში ჰქონდა იგივე. კი, მაგრამ რუსთაველის ქუჩა სულ იყო აი ყოველთვის იყო აი ამაზე საუბარი. უდრო დროს იწყებდნენ ამ პროექტებს და უდრო დროს აწარებდნენ, რა თქმა უნდა, ეს გათვლები არ იყო სწორი და მე კიდე აი რომ მაგალითად რომელიმე ქუჩის რეაბილიტაცია კეთდება, ხო? მე მგონი უნდა იყოს ჩაყენებული წინასწარ საქმის კურსში რომელი ქუჩის რეაბილიტაციას კეთება იმ ქუჩის მაცხოვრებლები იმ ქუჩის ბიზნესმენები და ასე შემდეგ რომ რაღაცნაირად გათვლა მოხდეს რომ არ დაზარალდეს ადამიანები ფალიაშვილის რეაბილიტაციაზე იყო საუბარი და ჯერ არ დაუწყიათ მაგრამ ხონდა იცოდეს ვინ როდის დაიწყებენ ამ ხალხთან ეს რეაბილიტაციაც არის დაანონსებული და ერთგვარად მოსახლეობის ერთი ნაწილი შეშობს აი აქ თქვათ ხო ტრისას ისე თუ გააკეთეს და იმდენ ხანი მომდის ხო ეგეც არის და არის მოსაზრებაც რომ შესაძლოა ხიდი დაიკეტოს რა უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან დატვირთული ისედაც ხიდი როცა ფუნქციონირებს მაშინაც დატვირთულია გადაადგილება პიკის საათებში საშინელება არის აი ელემენტარულად ახლა თბილისის ქუჩა ხო გახსნეს და იქ ნიშანი მარეგულირებელი კოსტავას ქუჩა არის ცალმხრივი რომელიდანაც ჩასვლა იყო ხდებოდა ადრე კოსტავას ქუჩით ჩასვლა ხდებოდა თბილისის ქუჩით ამოსვლა ხდებოდა ეხლა ამოსვლა ხდება თბილისის ქუჩიდანაც კოსტავას ქუჩიდან უბრალოდ ვერ მოიფიქრა ვერავინ არ ვიცი უნდა მოიფიქროს რომ ის ნიშანი შეცვალოს ქვევით და ზევით და გადაახლონ ძველებული რა თქმა უნდა არ მუშაობენ რეალურად ხო გეუბნებთ ვიღაცა უნდა შედიოდეს ყოველდღიურად მერიაში და გამოყაროს ესენი ჯოხით რომ წადით იმუშაოთ კარგი და ბატონო ანუ ერთგვარად ბოლოს კი რომ წავიდეთ მაინც აი 2018 წელი მოკლედ რომ ვთქვათ თქვენი აზრით რამდენად იყო წარმატებული ქვეყნისთვის და ყველაზე მთავარი შენიშვნა მაინც რა არის თქვენი ცენტრალური ხელისუფლების და ადგილობრივი მე ვფიქრობ რომ მე არ ველოდი სიმართლე გითხრათ 2018 უпроსტად საპრეზიდენტო არჩევნებზე მოხდებოდა ის ანუ ის რესურსები რაც ჰქონდა ხელისუფლებას მან თრიანად წარმოაჩინა არ დაჭირდებოდა ამას არ უნდა გამოეყენებინა ვფიქრობ მაგრამ გამოიყენა, რატომ გამოიყენა ჩემამდე ადაც, მაგრამ ჩვენ ყველა რესურსებში რას გულისხმობთ? აი ის რისი გაკეთება შეუძლია და რაც შეიძლება გააკეთონ, თქვათ საპარლამენტო არჩევნებზე. თუ გარემოება არ შეიცვალა, იგივეს გააკეთებენ საპარლამენტო არჩევნებზე, უარესად გააკეთებენ საპარლამენტო არჩევნებზე. ანუ იქნება დარღვევა გაცილებით. რა თქმა უნდა, ეხლა დარღვევები გააჩნია, ეხლა დარღვევებსაც გააჩნია. არჩევნების ჩატარებამდე როცა არჩევნებს იგებს უკვე ხელისუფლება, ხო? მაშინ უკვე არჩევნებს აზრი არ აქვს, ხო? უფრო იოლად მოიგებდნენ, აი ამას ვარაუდობდით, მათ მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი მოიგებდა. შესაძლოა ზურაბიშვილის პერსონამაც განაპირობა ბატონო, ანუ თქვა, თუ თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ ხელისუფლებაზე გამწყრალი იყო, იმიტომ რომ ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება იგი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილის ესეც უნდა აღნიშნოთ, უშუალოდ სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურის, მათ შორის ქართულ ოცნებაშიც იყო თავიდან საუბარი, რომ დაპირისპირებაც იყო ერთგვარად არ უჭერდა გარკვეული ნაწილი მართველი გუნდის სალომე ზურაბიშვილის მხარეს. ისიც ცნობილი განცხადებები პრინციპში რომ გადაბრუნდებაო გზამერი გამოჩნდებაო ეხლა ბევრი შეიძლება მაგაზე ვიკამათოთ ჩვენ და შეიძლება და სხვა კანდიდატს უფრო მეტი მხარდაჭერა მოეპოვებინა ხელისუფლების კანდიდატს მაგრამ პრინციპში მთავარი მაინც ის არის და მე მინდა რომ ხელისუფლებამ დაინახოს რომ მოსახლეობა ითხოვს ცვლილებებს სერიოზულ ცვლილებებს და ისინი განაწყენებული მივიდნენ იქ ზურაბიშვილის
სხვა თუ იქნებოდა, სხვა გვარი იქნებოდა, ხო? თუ ქართული ოსნებსაც არ რა თქმა უნდა, ნაკლები მნიშვნელობა ექნებოდა. მაინც იგივე ხმებს მიიღებდნენ. და რას უნდა მიხვდეს ქუთაისის თვითმმართველობა 2019 წელს? ქუთაისის თვითმმართველობა სამწუხაროდ ვერაფერს ვერ მიხვდება. მაგრამ უნდა მიხვდეს იმას, რომ მოსახლეობასთან უფრო ითანამშრომლოს. ძალიან დიდი მადლობა ვანო კაპანაძე, ახალი მემარჯვენეების წარმომადგენელი გახდათ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. რაც შეეხება ინტერაქტივის კითხვას, ხედავთ თუ არა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების საჭიროებას მაყურებლის 47% თვლის, რომ უნდა გაიმართოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, 53%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 16 დეკემბრის ინაუგურაციის პარალელურად გაერთიანებული ოპოზიცია აქციას მართავს, ყოველ შემთხვევაში ანონსებს საკმაოდ ფართო მასშტაბიან აქციას ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნით. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შევხვდებით. ჩვენ ისევ ეთერში ბრუნდებით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი გენადი მარგველაშვილი. გამარჯობა ბატონო გენადი. გამარჯობა. საკმაოდ დღის შემდეგ მოახერხეთ და მობრძანით, საკმაოდ ხმაურიც იყო დღეს საკანონმდებლო ორგანოში და დატვირთული გრაფიკითაც მუშაობდით. ინტერაქტივის კითხვა ვნახოთ, თქვენ ძალიან მოგეწონათ შედეგები, ერთგვარად რეპლიკაც ჰქონდათ რეკლამის დროს. ხედავთ თუ არა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების საჭიროებას მაყურებლის 47% ამ წუთში თვლის, რომ საჭიროა ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, 53%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. თქვენ როგორ ხედავთ ბატონო გენადი? აი, უნდა გაიმართოს თუ არა, უნდა წავიდეს თუ არა ხელისუფლება? ჩემი ერთგვარი რეპლიკა, რომელიც პირველი დიდი მადლობა მოწვევისთვის ისევ და მივესალმები მაყურებელს. ჩემი ერთგვარი რეპლიკა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შედეგი უშუალოდ პირდაპირ ხაზგასმის აღნიშნავს, რომ ქუთაისში აბსოლუტურად სამართლიანად ჩატარდა არჩევნები. იმიტომ რომ მეორე ტურის შედეგი იყო ზუსტად ამ 9%-ით განსხვავებული, რაც მართავს, რაც პირდაპირ ან ჩვენ ინტერაქტივით ტურის და მაშინ აუდის, რომ ჩვენ არ ახართ და სათანადოდ ვთქვათ ჭეშმარიტების დონეზე დასული, ან და ისე არის ყველაფერი, რომ მეორე ტური არცვლის ბატონო. შესაბამისად ეს მას ნიშნავს, რომ რომელიც ამ წუთში უყურებს, რა თქმა უნდა, ეს არის ორიზინალური ნახავ, მაგრამ ვფიქრობ, რომ გაცილებით მეტი უნდა იყოს პროცენტი და რა თქმა უნდა მეორე მხარე იტყვის, რომ საწინააღმდეგოდ. რა თქმა უნდა ჩატარდეს მაყურებელის და ჩვენი მოსახლეობას დაიღალა არჩევნებით, მე ვფიქრობ ამას. რაც შეეხება ეს შედეგს, ამას მკაფიოდ არავინ არ ამბობს ხოლმე და მე მინდა რომ გითხრათ, რომ ჩვენი გუნდი არაპირებდა საერთოდ თქვათ კანდიდატის არც დაუყენებია საკუთარი კანდიდატი და ის რადიკალიზაცია პირველი ტურის შემდეგ თქვათ შედეგების გამოიწვია მხოლოდ იმან, რომ მეორე მხარემ ამ შემთხვევაში ოპოზიციამ წელს ჩვევით დათმების განხორციელება დაიწყო, მით უმეტეს მანდილოსნის მიმართულებით, რაც აბსოლუტურად მიუღებელი არის ქართული მენტალობისთვის და სწორედ ამან გამოიწვია განსაკუთრებული მხარდაჭერა მეორე ტურში და რეალური შედეგიც. ეს ძალიან მოკლედ იმასთან დაკავშირებით. კანდიდატის მე ვფიქრობ, ყოველ შემთხვევაში ეს იყო ძალიან დიდი ნაწილის მოსახლეობის მოსაზრებაც, როცა საუბარია საპრეზიდენტო კანდიდატზე, იქ ნაკლებად ალბათ მანდილოსანი მამაკაცი ეგ არის ძალიან დიდი ვალდებულება ქვეყნის წინაშე. იყო თუნდაც სალომე ზურაბიშვილის განცხადებები, ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის აი ამაზეც იყო გაღიზიანებული. თუმცა რადგან თქვენ ახლა ახსენეთ, თუმცა მოგვიანებით მან სალომე ზურაბიშვილი არის ჩვენი კომიტეტის განათლების კომიტეტის ყოფილი წევრი, ახლა პრეზიდენტია და სალომე ზურაბიშვილი არის ახლა რამდენად ხშირად მომიწია მე ჩვენი ეკრანიდან იგივე თქვა, მაგრამ სისტემატურად იმ პერიოდში, როდესაც ის იყო განათლების კომიტეტის წევრი, სისტემატურად ქუთაისში ჩამოდიოდა, ჩვენ ვათვალიერებდით აბსოლუტურად ყველა მნიშვნელოვან კულტურულ სადამართლებლო დაწესებულებებს და არც ერთი თქვათ აი აქ ქუთაისში არსებული დაწესებულება ამას ვერ უარყოფს. დინდა ეს იყოს გალერეა სამხატვრო, დინდა ეს იყოს 11 წლები, დინდა ეს იყოს თეატრები ორთავე, დინდა ეს იყოს ბიბლიოთეკა საჯარო, დინდა ეს იყოს მუზეუმი და ასე შემდეგ. ჩვენ არ გადაწერებია პრობლემებს ამას აბსოლუტურად ყველა პრობლემას ეცნებოდა, აინტერესებდა ეს რამდენიმეჯერ იყო ჩვენთან ერთად თუ გახსოვთ მაშინ ერთი პერიოდი რელატის პრობლემას იყო წლის ჩამოსვლასთან დაკავშირებით და მასთან კომიტეტის თავმჯდომარესთან ერთად ვიყავით. ის აბსოლუტურად საკუთარი თვალით დაეცნობდა საკუთარი თვალით იდეით დაეცნობდა. დიდ მხარს ბატონო გენადი. იყო აზრთა სხვადასხვაობა მართლობუნჩიც ესეც ცნობილი ფაქტია. თქვენი მოსაზრება მე ვერ ვიტყოდი რა სხვადასხვაობა იყო, უბრალოდ რა მე გეტყვით მართლობი გუნდი თავიდან ამბობდათ, რომ ჩვენი კანდიდატი ყოლოდა, მაგრამ ის იყო რეალურად გუნდის ხელმძღვანელიდან დაფიქსირებული. ჩემი აზრით აბსოლუტურად სწორი იდეა იმასთან დაკავშირებით, რომ დემოკრატიზმის მაღალი პრინციპებიდან გამომდინარე ჩვენ კანდიდატო ამ მართლობებს არ უნდა დაფიქსირებია და სწორედ ამას გავყევით ჩვენ და დანარჩენი პირველ წინადადებაში დიდხანს.
კი ბატონო, შედეგები, რომელიც უნდა იყოს, ასე რომ ვთქვათ, ოპოზიციის სიტყვებით ჭკუის სასწავლებელი ხელისუფლებისთვის. თქვენ თუ ხართ კმაყოფილი და თქვათ როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატური შეფასება ხელისუფლებიდან. აი, უნდა ქონდეს უფრო მაღალი. ამაზე დაგაკეთე ძალიან ბევრი განცხადება ჩვენი გუნდის მხრიდან. მე ვიტყოდი რომ აი ხშირად გამოიყენება ეს ფრაზა ცივი შხაპის გადასმა. ძალიანაც კარგია რომ თქვათ მოქმედებისკენ მოგვიწოდება. მე ასევე თქვათ დავესაუბრებოდი ამ შემთხვევაში ბატონ ბიძინა ივანიშვილს მაშინ რომ რაც გამარჯვა როგორც თქვათ გუნდმა ზოგადად თქვათ აჩვენა თავისი ასე ვთქვათ კრედიტუნარიანობა მეორე ტურამდე ყოველდღიურად იდივე კონტექსტში უნდა იყოს ჩვენ მოსახლეობის არჩეულება ჩვენ ვართ დროებით მოსული ქვეყნის სამსახურში და ყველაფერი უნდა დავაკეთოთ იმისთვის რომ სამომავლოდ ჩვენ შემდეგაც ქართული მოსახლეობის მენტალობა გაძლიერდეს და მათი მე დღეს მინდა ძალიან ბევრი ვისაუბრო განათლებაზე ამის შესაძლებლობას აი ეს მენტალობა განათლებისკენ მიმართული მენტალობა გამოსწორდეს ანუ ეს ბატონი ივანიშვილი ბატონო გენადი თქვენ რამდენად ელოდებით რა მიმართულებით ელოდებით თქვა ცვლილებებს აი ოპოზიცია ამბობს რომ არჩევნების შედეგად ამისი პასუხისგით არის თალეთანოელება თუთი მიაქცევთ ყურადღება ქმედითობა ანუ მე ისე დავიმეორებ ამ შემთხვევაში ვინც ქმედითად გონებით აზროვნებით ჩამოყალიბდა არჩევნების შედეგებს რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს რასაც ოპოზიცია ამბობს არა საერთოდ უნდა გაკეთდეს ხო სწორია შესაბამისად ძმაკაცობა და გადასარევია მეგობრობა გადასარევია მაგრამ მეც რო ვიყო პირადად მე თუ მე არა ვარ ქმედითუნარიანი ანუ ქმედითი აზროვნების უნარი რაზედაც მე მივარო განათლებაში ალაძის და კობახიძის მაგალითს ნამდვილად ვერ დავადასტურებ ეს აბსოლუტურად მე ასე მგონია რომ ეს აბსოლუტური ჭორია რაც მოვისმინე არ გამიგია ამასთან დაკავშირებით არაფერი ერთადერთი რასაც ვადასტურებ ის არის რომ აქ ძმაკაცობის და მეგობრობის და ეს დრო გავიდაგო და ვინც შეუძლია ვისაც საქმის კეთება კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემ თავზე ვიღე პირველ რიგში მეც რო ვიყო მეც ამ შემთხვევაში უნდა დავუთმო ადგილი მას ვისაც გაცილებით უკეთესად და კარგად შეუძლია საქმის კეთება ივანიშვილის დაბრუნების შემდეგ ეს იყო ერთ-ერთი პოლიტიკურად მნიშვნელოვანი მოვლენა 2018 წელს თქვენ რეალური ცვლილებები თუ დაინახეთ იგივე გუნდის შიგნით ან თუნდაც ქვეყნის მე მგონია გუნდის შიგნით შედეგები არა მხოლოდ მე არამედ ყველამ დავინახე არა თქვენთვის რა იყო უფრო გამორჩეული რამდენიმე ასპექტი შეიძლება გამოვყო რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პირველ რიგში ეს არის თქვათ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რამაც მეორე თქვათ ასპექტი დააშიშლა იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ეს ნაბიჯი იქნა გადადგმული იქედან გამომდინარე რომ აუცილებელი იყო რომ ქვეყანაში ეს ამ ტიპის მე რეიგანიზაცია დავარქვი ამას რამოდენიმეჯერ იმიტომ რონალდ რეიგანის ამერიკაში მოხდა ასეთ რაღაც უმუშევრობა სწრაფად შემცირდა მაგრამ ჩვენ მივიღეთ მეორე ასოთა სინამდვილე დაშიშვლა რაც ეხებოდა პირადად ვალებს იმიტომ რომ ადამიანმა ვერ დაიწყეს არ ვერ შევიდნენ საქმეში იმის გამო როგორც კი ანგარიშზე ბალანსი დაუფიქსირდა და იმ წუთას ვთქვათ ამ დაშავებულთა სიაში აღმოჩნდნენ და ამიტომ ეს მეორე ნაბიჯიც მას მოყვა რომელიც ასევე იყო ნახევარი წლის წინ ალო ზუსტად შეიძლება თარიღები ამერიოს დაანონსებული რაც რა თქმა უნდა არის და თქვენ იცით ესა და უმრავლესობა ძალიან ვინც იცოდა ეს ძალიან კარგად იცით ეს მოდერნებული თითქოს ვთქვათ ადამიანების რამდენი იყო იქიდან ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის მომხრე და მისი მხარდაჭერი რომელსაც სწორედ დაუნულდა ეს ვალები ძალიან ბევრი და კეთილი უნდა პირით მადლობა გადაიხადონ ამის გამო თითოეულ მომართავმა იმის გამო რომ საქმეს მე არაფერი მithავს ერთი წუთი ძალიან მინდა რომ მე დავასრულებ კი ბატონო დავიდე მე მინდა რომ ასევე ვილაპარაკო განათლების მიხედვით იმიტომ რომ დაანონსდა საკმარისად სერიოზული ნაბიჯები რომელიც სრულად აუცილებელია ქმედითი უნარების მოსახლეობის ქმედითი უნარების გააქტიურებისთვის რომელიც იმ ხუთივე კომპაქტს რომელიც განათლების მიმართულებებში შედის ეხება და ჩვენ დღე ყოველდღიურად ვხედავთ იმას რომ იგივე პროფესიული განათლების კანონი იქნება იგივე სკოლამდელი განათლების კანონი იქნება ზოგადი განათლების მიმართულება იქნება ეს თუ უმაღლესი განათლების მიმართულება თუ თქვათ სამეცნიერო მიმართულება დღეს ჩვენ გვქონდა მსჯელობა ბიუჯეტთან დაკავშირებით და ამ ბიუჯეტის მიხედვით ყველა მიმართულებით განსაკუთრებულად ეს ინფრასტრუქტურას ეხება და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვეთქვით და მივიღეთ უფრო დადებითი ბიუჯეტი ვიდრე ეს იყო თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა შემდეგი თქვათ დამოკიდებულება შეიძლება გამიზრდა დაანწენადება მაგრამ აი დაახლოებით ასეთნაირად სადამდე დეყოფა გადასაწყვეტი თქვათ ეს გადასაფარებელი მანამდე უნდა გადავიფაროთ ჩვენ რო ვიყოთ ისეთი ქვეყანა ამ შემთხვევაში დავესესხები ისევე ჩვენი გუნდის ერთ-ერთ წევრს სადაც უმუშევრობას უხდიან ისეთ დოტაციებს როგორც ეს არის განვითარებულ ქვეყნებში მაშინ შეიძლება ლიბერალიზმის მიმართულებით გაცილებით მეტი გვესაუბრა და
ასე შემდეგ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ იმის მიხედვით თუ რა რეგიონში ვართ, რანაირი სინამდვილეა ჩვენ ვერდით, რა არის თქვენი მთლიანი შიდა პროდუქტი და ამაზედაც იდივე განათლებიდან დამომდინარე ვისაუბრებთ და იდივე როგორ არის ეს მიღმული ახალგაზრდებში ჩასადებ ინვესტიციაზე, ახალგაზრდების დასაქმებაზე, რანაირად არის მიღმული პენსიაზე ზოგადად და რო არ გამომივიდეს პოპულიზმი და მე არასდროს არ გამოვიჩევი ამით და არასდროს დაპირება არ მიმიცია ესეთი რომელიც არ უნდა შესრულდეს და ალბათ მიარწევდით ყურადღებას მათემატიკურ სტრუქტურას გეტყვით იმისას თუ როგორ და რანაირად უნდა იყოს ჩვეულებრივ ქვეყანაში სადაც ნიჰილიზმით არ არიან ავსებულები და სადაც დეპრესიებით არ არის საზოგადოება თუ როგორ უნდა ხდებოდეს საერთოდ ჯანმრთელობის როცა მაინც დაგიტოვებთ უბრალოდ ეს კითხვები მინდა გავიარო აი პირველი ბლოკის სტუმარმა აღნიშნა რომ რეალურად ხმაური ცვლილებებზე რადგან ვსაუბრობთ ერთგვარად წელს ვაფასებთ პრემიერის ცვლილებამ რეალური შედეგი არ დადგა როგორც პირველი ბლოკის სტუმარმა განაცხადა თქვენ როგორ ფიქრობთ თქვა რამდენად იყო თუნდაც საჭირო თუნდაც რეალური შედეგის მომცემი კვირიკაშვილის ბახტაძის ჩანაცვლება კვირიკაშვილს ჰქონდა განსაკუთრებით ფუნდამენტური მიდგომები განაცხადა მე თქვენიცით რომ კვირიკვირიშვილი ჩემი რუბარია და ძალიან ცუდად გამომივა მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან მინდა ხაზგასმით თქვა რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მამუკა ბახტაძის იდეები ის იდეები რომლებიც მე ჩამოვთვალო ნამდვილად აუცილებელი და საჭირო იდეები არის ამ მიმართულებით თუმცა თუ თქვა ძველ დაუბრუნდებით მეტნაკლებად შოკური თერაპიის იდეა რომელიც შეიძლება სწრაფ ნაბიჯების გადაგვიყვანოს მე ვერ დავიწუნებდი ვერც იმას ამას უბრალოდ მეტი აი თქვენი წინა ბლოკში თქმარმა თქვა რომ აი თბილისში შუშა დაკეთდა მაგრამ პიარი არ დაკეთესო და ამიტომ საქმე არ დაკეთდაო ხოთები გასაკეთებს ანუ ის რაც უნდა მივიტანოთ მოსახლეობამდე შეიძლება ვთქვათ მაგრამ დათათუთაშიაში არის ერთი მოსაზრება რომელსაც ამ შემთხვევაში მე იდეა ქალაქის თვითმმართველობის სასარგებლოები და ასე შემდეგ თქვა ვისაუბრებ რომ გაიარე თვაზე დადე მაგრამ არ დაუცადო იმას ვინმე მოვა და შედარებს არამედ კიდე წადი და ახალი დადე ყოველდღიურად იხსნებოდა ახალი შესაძლებლობები ქუთაისში ყოველდღიურად რო ჩამოთვალო ხელისუფლება არ მეყოფა ნამდვილად რა თბილისში ერთ-ერთი მათგანია თუმცა შეიძლება ასე სწრაფად 11 თვესაც არ არის მოსული თქვა ახალი თვითმმართველობა და ასე სწრაფად მოთხოვო ყველაფერი აბსოლუტურად დალაგდება რაც ვისაც ისწავლება ფიქრობდეს არა კითხვაზე გააკეთეთ მაშინ როდესაც ჭიყვარიას არც ადასტურებთ და არც უარყოფთ გიორგი ჭიყვარიას შესაძლო ჩანაცვლებას იცით რა გეტყვით მოდი მე ამასთანაც ვიტყვი ერთ წუთში დასმული 5 კითხვის დროს შეიძლება რაღაცა წამორწდეს ისეთნაირად რომ იჩენდეს იმდენად მოულოდნელი იყო კითხვა როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში არჩეული მერეზე თქვა რომ ის შეიძლება ვინმე უნდა და ანუ ის ხალხმა აირჩია და ამ შემთხვევაში ყოველგვარ ასმოკლებულია თუნდაც ის პასუხით მე არ მომწონს ჩემი პასუხი წინამორბედი პასუხი რომელიც ამასთან დაკავშირებით მაგრამ ჩემთვის იყო ეს ძალიან საოცარი რამე ანუ შეიძლება მოსახლეობამ არ იცოდეს მაგრამ კითხვა იყო ასეთი რომ ანუ მიდის თუ არ მიდის როგორ შეიძლება რომ არჩეულზე თქვა იდივე იყოს თქვა და ამიტომ ის ჩემი პასუხი არ არის ჩემთვის სასწაული თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ამ შემთხვევაში კრეატიულობა ქალაქის და ქალაქის თვითმმართველობის სრულიად ნათელია ყოველდღიური საქმიანობა და იცით რა არა გაქვთ თვითმმართველობასთან მოდი ამერად ვიტყოდი მე ჩვენ ქალაქის მოსახლეობას მე თუკი შენიშნა მათ ჩვენ ვართ ერთი გუნდი და შენიშნა მექნებოდა ისევე ჩემ თავთანაც ხო ჩვენ ქალაქის მოსახლეობას რაღაც შევპირდით ჩამონათვალი მაგრამ ეს იქნება ქალაქის თქვათ ქუჩების მოწესრიგება ინფრასტრუქტურული პროექტები ეს იქნება თქვათ ახალი საცურაო ოლიმპიური სტანდარტების საცურაო აუზი იქნება ეს თქვათ ეროვნული გალერეა იქნება ეს ბიბლიოთეკა იქნება ეს მოსავლე ახალგაზრდების სასახლე რომელსაც ხაზგასმით მინდა ხაზი გაუცვა რომ ეჭველად მე გაკეთეს თუ სხვა მიმართულები ახლა სკოლების ინფრასტრუქტურაზე აღარ ვილაპარაკებ თუმცა ამაზე იმდენი სიცრუე მოვისმინე დღეს პარლამენტში რომ რაღაცა 2 წუთი მაინც უნდა მომცეთ ამასთან გადავშერებითაც რომ აი უკვე შეგვიძლია ჩვენ წავიდეთ და ვნახოთ 32 სკოლა როგორ მდგომარეობაშია ითხოვს უკვე დირექცია რომ უკვე შეგვიძლია შესვლა შეგნითო და მოწესრიგდება ესა და აი ერთად ჟურნალისტები მივიდნენ და თქვენ ჩემმა წინაპრებმა კარტი დემრიელი საბოდურის დიდად იმიტომ საზღაო ქუთაისში არ არის და შესაბამისად თუ თვითმმართველობას ვინმე უნდა უძახოდეს ტელევიზიაზე სამსაკუთროს იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღე ხშაბათს უძახით და არ მოდიან კი ძალიან ხშირად მე ასე მგონია რომ იმდანად ეს არ ყოფილად მერიასთან შეთავაზება ობიექტურობისთვის უნდა ვთქვათ უბრალოდ მაშინ მოდი ერთად გავიარეთ და მე წამოვყვები იმათ და ერთად
დავჯდებით და კიდევ ერთხელ დავადასტურებთ. გადაცემაზე ვსაუბრობ, საინფორმაციო სამსახური აშუქებს უფრო ხშირად თავად პრესსამსახურის მიერ მოწოდებული მასალები გადის ხოლმე ჩვენს ეთერში. აი აქ ეს უბრალოდ ქალაქის მერიის და თვითმმართველობის თემა მინდა მოწვევ, შემდეგ განათლებაზე გადავიდეთ. ოპოზიციას თქვენ გამარტეთ ასე რომ ვთქვათ თქვენი კომენტარი. ოპოზიცია აპელირებს ხოლმე ძალიან ხშირად საუბრობს მათ შორის იმაზეც რომ მაჟორიტარებს, ქალაქის მაჟორიტარებს თქვენზე კობანარ ჩემაშვილზე და დიმიტრი ხეიძეზე საუბარი მაყურებელს რომ შევახსენოთ, რომ ყავთ თქვენი კანდიდატურა ასე რომ ვთქვათ ქალაქის მერის სავარაუდო თანამდებობა უნდა დაიჭიროს ნარჩემაშვილის. ეს არის ოპოზიციის მოსაზრება, კიდევ ერთხელ დავაზუსტებ და ამიტომაც შესაძლოა შენიშვნები გქონდეთ. როგორ უნდა გითხრათ ამასთან დაკავშირებით ცოტა ისეთი გაუცებული ვარ ნამდვილად როგორ შეიძლება ამდენი ტყუილის თქმა რა ანუ ეს ალბათ მოქმედი მერის ჩვენ ერთად დავუჭირებთ გიორგი ჭეპარიას მხარი და აი ნამდვილად ვეთქვით რომ ჩვენ ერთად მოგვიწევს მე პირადად ნამდვილად მომიწევს მასთან ერთად 2 წელიწადი მუშაობა მეტრო პარლამენტში ვიქნები 2 წელიწადი ხოლო შემდეგ მაინც ვფიქრობ იმას რომ ჩვენ ვართ როგორ ვითხრათ ახლა ჩვენ ვართ დროებით მე სამსახური ვიქნები სულ სამსახურში ვიქნები ჩემი ქვეყნის მაგრამ ამ ეტაპზე რაც დამეთის რამე იმ მიმართულებით ვამბობ თორე მე ვფიქრობ რომ იმის შემდეგაც ძალიან მაგარი მეგობრები ვიქნები და უამრავი სასიტყვო საქმე გვექნება დასადეთებელი ქვეყნისთვის. კი ბატონო და პარლამენტი და ქუთაისი ბატონო გენადი ძალიან კარგი იყო და ძალიან ისე რომ ვთქვათ თქვენი ხალხსახა პოზიცია მაჟორიტარების ახლა ციგე ოპოზიცია გაქვთ და ძალიან კარგია ეს მე ვფიქრობ პარლამენტის მაინც დაკარგა სამწუხაროდ საპარლამენტო დედაქალაქის სტატუსი ქუთაისმა და ალტერნატივა საუნივერსიტეტო დედაქალაქი თქვენ აი ეს არის თქვენი სფერო ასე რომ ვთქვა და ყოველთვის კი ძალიან მინდა ასე რომ იყოს და ვფიქრობ რომ იმ მიმართულებით რომელიც ხდება აი არის ტერზე ინვესტიცია და ნამდვილად აი მე მაშინაც შემორთავაზეთ და ახლაც მზადვარ როგორც გვექნება დრო და შესაძლებლობა წავიდეთ და საკუთარი თვალით დავათვალიეროთ ჩვენ უბრალოდ მე გეტყვით იმას რომ რა კანონებიც მივიღეთ ამ მიმართულებით და რა არის აუცილებელი მაღალ ორგანიზებული ფუნდამენტალური ფუნდამენტალ ერთ საერთო თემა ცხადია 8 წელიწად 8 წუთი მეყოფა თუ არა ეს სხვა საკითხია კიდე მაგრამ ის რომ იმისთვის რომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ააშენო უმაღლესი დონის აქ მხოლოდ შენობა არ არის საკმარისი და ის რომ თქვათ ავტორიზაცია ზოგადად ჩვენს მიერ მიღებული კანონი პარლამენტში ხო შედება 7 კომპონენტიდან და არა ერთისგან და რომელიც ყველაზე მთავარი კომპონენტი და მოდი ამაზე და აქედან გადავიდან ტრანზიტულობით რომ ყველაზე მთავარი კომპონენტი არის დასაქმება და უმაღლესი თუ სწავლობს თქვენი შვილი და თქვენი ნათესავი თქვენი უნდა იყოს დარწმუნებული იმაში რომ დიპლომის ფულისთვის კი არ არის ის არამედ როცა დაასრულებს წითელი დიპლომი ექნება თუ რაც იქნება არ აქვს მნიშვნელობა ექნება სამუშაო ქვეყანაში და ეს არის ახალგაზრდობის დასაქმების ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი გარდა იმისა რომ პროფესორა უნდა იყოს და გარდა იმისა რომ პროგრამები უნდა იყოს შესაბამისი გარდა იმისა რომ თქვა ინფრასტრუქტურა უნდა იყოს და ლაბორატორიები უნდა იყოს შესაძლებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად აი ეს მიმართულება არასწორად ქონდა დაგებული და ეს არ დავით კიდაშვილის მიღებს რომ შევედაროთ თუ ტიპაშინ პატივისცემული და ტეტილშობილი აზნაურიშვილობა იყო საქმე 19 საუკუნის საქართველოში ახლა არის დიპლომასაც არის დიპლომიანობა ეს კომუნისტურიდან გადმოყოლილი სცენი რომელიც გვარდა რომელსაც უფრო დიდ მნიშვნელობას ვანიშნებს ვიდრე იმ სიყარულს რომელიც საქმის მიმართ უნდა ამოძრავებდეს ადამიანებს განსაკუთრებულად ახალგაზრდებს რომლებიც ჩვენზე უფრო გაცილებით ძლიერები არიან ჩვენზე უფრო გაცილებით მონდომებულები არიან და რომელსაც უნდა ამას შეცვლას ის სისტემის ცვლილებები რომლებიც განათლების მეხსიერებით უნდა მოხდეს რომელსაც თავიდან ბოლომდე ახორციელებს ალა განათლების სისტემა არა სკოლებამდე სკოლამდელი განათლება რაც პირდაპირ ვეტყვით რომ ჩვენ დაახლოებით წელიწადნახევრი 2 წლით ჩამორჩებით უკვე პირველ კლასში როცა მიდის ჩვენი ბავშვები და იცით ჩვენ სკოლამდელი მზაობა და რამდენი ვიღაც შემოსულა ჩვენთან წერილობით რომ აბა პირველი იანვრიდან და პირველი იანვრისთვის გადადევით ის სკოლაში მიღების ასაკი და ძალიან ჩემ მეგობრებს ალა სახელმწიფოებს არ დავასახელებ რომელთა შვილი არის 17 სექტემბერს დაბადებული თქვა იდეას მოვნება მაგრამ ჩვენ მე შემიძლია ასევე ალა ისევ არ ვამბობ სახელმწიფოებს მაგრამ ჩემივე საუკეთესო თანამშრომელი როცა სკოლაში ვიყავი თქვა დავასახელებ რომელსაც ასაკი შესრულებული ჰქონდა უკვე ბავშვი მაგრამ ის იმდენად კარგი პედაგოგი იყო დაინახო ის არ იყო მზაობა არ იყო მისი და თქვა რომ გენად მასალებული მოდი ერთი წელიწადი კიდე გადავდოდი და გაესაც შევიყვან ჩემ შვილს სკოლაში ამას რამხელა მნიშვნელობა სწორად სოციუმის შეგრძნება არის ასეთი სოციალური განვითარების თეორია როდესაც ბავშვი როცა მიდის სკოლაში ხო იმისთვის უნდა იყოს იმდენად
ძალიან სასიხარულო ის გარემო რომელშიც მიდის რომ შემეცნებისთვის იყოს მხოლოდ და არა იმისთვის რომ თქვა ამ გადაწყვეტილის მერე ვინ უნდა დაიცნო ვინ გადაწყვეტს და რეალურად რა კეთდება ბატონო გენადი რეალურად აი ახლა ჩვენ უკვე თალბატონი ეკაბესელიას და ჩვენი კომიტეტის თქვა ძირითადად თალბატონი ეკაბესელიას ადამიანის უფლება და დაცვაში იყო წინამოწვევის პარლამენტში და იქიდან დაიწყო და უბრალოდ ჩვენ ურთიერთშეთანხმებულად ვართ ეს არის სროლამდელი ასე ვთქვათ ბაღების დაწესებულებების თქვა ავტორიზაციის საკითხი რომელიც უნდა მოწესრიგდეს ასევე 6 კომპონენტისგან შედგება იცით რომ განათლების ინფრასტრუქტურის ამ შემთხვევაში აღზრდაც ემატება ხვდებით ალბათ რომ ეს საჭირო ადამიანური რესურსის გარდა ემატება კვლევა და სამედიცინო მომსახურება და რა თქმა უნდა შენობების რაოდენობა და აი ეს არის ერთადერთი და აუცილებელი რომ სწორად იყოს დაგეგმილი და განსაკუთრებით მაგ მიმართულებით თუნდაც კი ბატონო კი არის იმიტომ რომ ჩვენ არ გვქონდეს ადამიანური რესურსი ამ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში თანხა დაზრდილი არის ამ მიმართულებითაც და როდესაც ჩვენ აი ახლა ვამბობ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანს არსებობს ანუ სამი შემდეგ უკვე გვიანია ანუ აღზრდასთან დაკავშირებით მასიმო იგუტასინი რომელიც ქართულად თარგმნა ჩემმა მეგობარმა თალბატონმა ლია კუხიანიძემ რომელშიც მასიმო იყო სონის კორპორაციის დამფუძნებელი წამოინეთ ამ ადამიანმა დაწერა ეს წიგნი როდესაც ქმედით უნარების შეძენაზე ადამიანი როცა იძენს ამ უნარებს არის თუნდაც 3-2-3-4 წლის საიდანაც იწყება ის პროცესები რომელიც ჩვენ შემდეგ სკოლაში უნდა დავაღვივოთ დავაძლიეროთ განსაკუთრებულად საბაზო საფეხურზე როდესაც უკვე ადამიანები ქმედით უნარებს იძენენ ანუ ჩვენი ადამიანები უნდა იყვნენ იმ ტიპის მათემატიკური მოდელის ციფრული ტექნოლოგიების უნარების მქონენი როდესაც შეიძენენ პროფესიას არ გაუჭირდეთ ამ პროფესიიდან სხვა პროფესიაზე გადასვლა მე არ მინდოდა ესეთი გაუგებარიანით მელაპარაკა და მინდა მოსახლეობამ ყველამ უნდა იცოდეს ესა რა გინდათ ისე და ისე ვითამდე მივიდივართ ისეთი ტიპის განათლება როდესაც უმაღლეს დამთავრებული წითელი დიპლომი აიღო თქვა და შემდეგ სახელმწიფოს კიცხავს და სახელმწიფოს ლანძღავს იმასთან დაკავშირებით რომ იქიდან სამუშაო ადგილები არა მე დღესვე შემიძლია 10-ობით და 100-ობით სამუშაო ადგილი შემოვთავაზოთ და განახოთ საქართველოში მისი არსება აი გუშინაც იყო კონფერენცია თბილისში ჩვენს კომიტეტის თემაზე გამაზე საუბარი დასახელებული პირდაპირ ციფრები რაღაცა რამდენი IT მენეჯერი ჭირდება ჩვენ რამდენი ინჟინერი ჭირდება რამდენი ვეტერინარი ჭირდება რამდენი აგრონომი ჭირდება მაგრამ აი ეს მიმართულებები სადაც მაღალი ანაზღაურების ხელფასები არის არ არის დაინტერესების ქვეშ უამრავი მიზეზი გამომიტანო ჩვენ ახალგაზრდებს არ აქვს ქმედით უნარები მიუხედავად იმისა რომ ძალიან მაგები არიან იმიტომ ეს არის სკოლის ბრალი იმათი ბრალი კი არ არის ეს არის სწორედ იმ ძველი განათლების სისტემის ბრალი რომელიც რეალურად უნდა შეიცვალოს კადრები ახსენეთ კადრის გადამზადება აი ამ კუთხით რამდენად არის პრობლემა ძალიან ესეთ ძირი უცვლებები ვთქვათ მაგალითი მოდიყვანოთ მე ამ მიმართულებით მართლა ძალიან კარგად მესმის ქუთაისში არის ჟანია სკოლა სადაც ადმინისტრაციული რესურსის გადამზადების უამრავი საინტერესო პროგრამაა რომლის სამეურვე საბჭოში მეც ვიგულისხმები ერთ-ერთ ანუ ჟანია სკოლა იცით თქვენ ხო მიტია სკოლა რომელიც გარდა იმისა რომ ადმინისტრაციული რესურსის ამავე დროს საზღვისპირა რეგიონების და ჩვენი ეთნიკური უმცირესობის ადამიანების ქართული სულის სკოლები გაზაში და ქართული ენის სწავლებაში არის გამორჩეული და ერთ-ერთი საუკეთესო სკოლაა იქ ერთ-ერთი აკრედიტებული პროგრამა რომელიც ახლა ჩვენ დამამტკიცეთ აი დაახლოებით 1 თვენახევრის წინ თუ არ მეშლება არის ასეთი ეს არის მერიასთან არსებული ნახეთ მეერცეთ წყალარიდების სისტემების დამკონტროლებელი ანუ წყალს რო ადებს ვიღაცამ ხონდა იცოდეს მისი გამონტროლება და უნდა ისწავლოს ეს მაღალ დონის პროფესიონალი რო იყოს რომ იმ ვიღაცამ სამუშაო შეასრულა ეს კაცად შესრულდა თუ არა ეს არის ეს მეორე არა კარგად დაიაზრეთ რასაც არსებობს საზოგადოებრივი კოლეჯის სპექტრი ახლა უკვე თბილისში გადავდივარ სადაც ასწავლიან იმათ ვინც უნდა დააგოს ეს ვინც უნდა დააგოს იმის ხელფასი სამჯერ მეტია ამ შემოწმებელს განაცადი რომელიც სპექტში შევიდა ვინც უნდა დააგოს იმისი არის 9 ბავშვი ხოლო შემოწმებელის რაოდენობაზე უკვე 25-მდეა შევსებული აი ეს არის ჩვენი მენტალობა ხო ხტები დასაბოთ ხო აი მე აღარ ვიტყვი იმასთან დაკავშირებით თუ რა რაოდენობის შემოდის ჩემთან სამაგალითო ბიუროში ადამიანი დასაქმებასთან დაკავშირებით და აი ამ ტიპის საუბრები როცა მიდის თქვა რამდენად უკმაყოფილოა ზოგი მათგანი ცადე ყველა სკოლამდელი დაწესებულების კადრით რამდენად ხარ თქვენ კმაყოფილი ერთგვარად მონიტორინგი ალბათ სწორედ აი სერტიფიკატის დაცემა ამ მიმართულებით გულისხმობს იმას რომ ანუ ინიციატივაში რომელიც მედიხარით აკრედიტაციის დროს იგულისხმება ამ კადრის სტანდარტის დროს მოქცევა სტანდარტი რას ნიშნავს ანუ ჯერეთ რომ ჩვენ ყველას ვეღარ მივიღებთ ამაზრელად რაღაც განათლება უნდა გქონდეს სწორედ იმ ტიპის კრეატივის როდესაც აი ბავშვის აღზრდის განათლება ხოვთებით და ჩვენ რამდენჯერ ინახავთ ისეთი კადრი განსაკუთრებულად საზღვარგარეთ და როცა ძიძას დაუძახებენ და ბატონო გენადი
თელ საქართველოში არის ასეთი ცუდი მდგომარეობა და სწორედ ამის გამო ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა დავეთანხმები ამ შემთხვევაში ქალბატონ ეტაბესელიას, რომელიც აი იმ საფუძველშივე თუ ჩვენ ბავშვებს, აი ბავშვი ერთი წლის როცა არის, ის უკადროსობს იმას, როდესაც ჩვენ მიდიხართ და ეხმარებით მას სიარულში. იმიტომ მას თვითონ უნდა რომ ისწავლოს ეს სიარული. ასევე თვითონ უნდა ისწავლოს მან დამრავლების ტაბულა და თვითონ უნდა ისწავლოს ძალიან ბევრი, ოღონდ უნდა ისწავლოს სწორედ სულხან-საბას იდეით, უნდა ისწავლოს სწორედ იმ თამაშის თეორიიდან გამომდინარე, რომელიც დედაენაში ქონდა ჩვენ თავის დროზე და ასე შემდეგ. მივხვდით რასაც ვამბობ. ანუ თავისთვის მე თვითონ კეთების პრინციპი სიკეთე აი 10-დან მოდის სწორედ კეთებიდან, ხო? არის ყველაზე უფრო განსაზღვრელი ჩვენი ბავშვების შემდეგი განათლებისთვის. ამას რო ჭირდება. თეთრით პირდაპირ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ამას ანონსებს ყველა პარლამენტი, ამას ამბობს, რომ განათლების რეფორმა რამდენი თაობა წავიდა, რამდენი ამას ლაპარაკობს, მაგრამ ეს რაღაცას ძალიან მარტივ რაღაცას ვიტყვი, ეს რაღაცას ვიტყვი, პროცესი არ დახორციელება თუ მას არ ეთნა შესაბამისი დაფინანსება. და ჩვენ უკვე ფაქტობრივად დღეს მივიღეთ ვღებულობთ ბიუჯეტს, იმიტომ რომ ჭენჭისყრები არ შედგა სამწუხაროდ იმის გამო რომ 9 საათს გადაშორდებოდა და დეპუტატების ქორუმი არ შედგა, ხვალდილიდან ეს იქნება და მივიღებთ ალბათ, სადაც ვღებულებთ საკმარისად გაზრდილ ბიუჯეტს. თუმცა რეალობისთვის არის საჭირო თუ აი თუმცა რაც შეიძლება ბევრი ფინანსები, ბარის მასწავლებელს აღგზნებს, როცა ეკნება ხელფასი საკმარისად სოლიდური თანხა, მაშინ შეიძლება თქვენს და თქვენს სამეზობლოში ძალიან ბევრს მომდის ბაღში წასვლა და დაფინანსები იძლევა ბატონო გენე და ამის იმედს რომ შესაძლოა დაიწყოთ აი ამაზეც ვისაუბრეთ დღეს ჩვენ ფუფუნებაში, ანუ აქ არის სადამდეც გაგწდება ეს შესაძლებლობა და ახალგაზრდობის რაც შეიძლება დიდი ჩართულობა, იმიტომ რომ მოდი აი ეს რაც ყველაზე უფრო მართლა უნდა მეთქვა, აი დეტყვით. ადამიანი თავისი ცხოვრების დაახლოებით 1/3-ს ანდომებს განათლებას, მეორე მესამეც ის უნდა ემსახურებოდეს თავის ქვეყანას, ხოლო მესამეც დაახლოებით ასე რომ ვთქვათ გადის პენსიაში, ხო? და თუკი ჩვენ არ მივცემთ ახალგაზრდობას თავიდანვე ჩაერთოს ამ სისტემაში და დაახლოებით 25 წლიდან საშუალოდ ვამბობ, რომ იყო სახელმწიფო სამსახურში და 32-35 წლის შევიდნენ სამსახურში, მაშინ ჩვენ ვაკეთებთ რას, რომ გადავავადებთ ასე რომ ვთქვათ იმ რაოდენობას წლებისას, როდესაც ის ქვეყანას უნდა ემსახურებოდეს და ამაზე მიბმული პირდაპირ მთლიანი შიდა პროდუქტი ქვეყნის. და მთლიანი შიდა პროდუქტი ჩვენთან არ არის იმხელა ჯერ, რომ თქვა მართალია, აი დღესაც იყო დაანონსა ირაკლი პროზანაძის დამოუკიდებლობის თუ მიაღწევთ ყურადღებას, რომ ვანონსებდი 3.5%-ს და დაიზარდა 4%, ვანონსებდი 4 დაიზარდა 4, ვანონსებდი 4 დაიზარდა 5 და ეს ზარდი ინიციატივები შეიძლება არ იყოს სულ საკმარისი, მაგრამ თუკი ჩვენ გვექნება 11 ახალგაზრდობა, რომლებიც ყველა მიმართულებით აიტაცებენ თუნდაც პრემიერს, დიახ, იმიტომ აი ხობით არის ეს ყველაფერი არ დამოკიდებული განათლებაზე. აი როცა მოდის და შენი კრეატივი 11 აზროვნება რას ნიშნავს, იცი? 11 აზროვნება ის რაც როცა წახვედი თქვა დასახლის სოფელში და მათემატიკური მოდელი იმ წუთას ამუშავდება შენ გონებაში, რა უნდა გააკეთო? პირველ რიგში უნდა შეისწავლო ნიადაგი, პირველ რიგში უნდა ნახო წყალი საიდან მოდის, პირველ რიგში უნდა მოაწესრიგო კომუნიკაცია ესე. ძალიან ბევრი უნდა მოაწესრიგო. მიუხედავად იმისა, აი ხო ბევრი აწარმოებს საქართველოში, დანერგდეს საქართველოს, ხელისუფლება არ იყოფა, ძალიან ბევრია. მაგრამ მიუხედავად ამისა, არა უკვე ფინანსთა მინისტრის შესწრები დღევანდელს, რომელმაც თქვა, რომ რაღაცა დონეზე გამოვიდა, ესა მოვიდა, მაგრამ ის შეჩერდა და ამის შემდეგ განსაკუთრებულად იმერეთში, რადგანაც ჩემ გადასაკვირად და განსაკუთრებულად თქვა ქუთაისში, რაც შეიძლება ცოტა ინიციატორია იმისი, რომ შევიდეს და გამოიყენოს ეს წყინვალე პროექტები, რომლებიც აწარმოებს საქართველოში, დანერგდეს საქართველოში და ასე შემდეგ გავაგრძელებთ. მე მესმის რომ თქვენ ამბობთ რაღაც განათლების საკლებობაზე საუბრობთ, თუმცა ერთგვარად სხვა ფაქტორებითაც ხომ არ არის განპირობებული ბატონო გენადი. იგივე ყველაზე ქმედი მოსახლეობის ახალგაზრდობის ინერტულობა, ასე რომ ვთქვათ, აი რა შეიძლება კიდე განაპირობოს. ერთგვარად არ ჯერად შესაძლოა ვთქვათ, უნდა დაიჯერონ, ანუ აი ნიჰილიზმი და დეპრესიული აზროვნება. დეპრესიული აზროვნება უფრო აზიური მხარის წარმონაქმნია, იმიტომ რომ იცით და სოციალურ-ეკონომიკური ფონდის წყობს ამას. არა ეგრე რა. ამას როცა ხშირად ვაჟიტირებთ, აი თქვენი ცხოვრების თქვენ აი ანუ ვინც აჟიტირებს. კი ბატონო. თქვენი ცხოვრებიდან გამომდინარე 2010 წელს და 2016 წელს, მოდი შეადარეთ 2018 წელს, ხო? ძალიან კარგად დაინახავთ, რომ ცხოვრების დონე არ არის გაუარესებული. რაც შეეხება
არათანაბრობას, რომელსაც მეც ვეწინააღმდეგებ და ჩემი გუნდის თითოეული წარმომადგენელი დარწმუნებული ვარ, არათანაბრობა რაც ნიშნავს ვიღაცას აქვს, ვიღაცას არ აქვს და აქედან გამომდინარე ეს სოციალური უთანასწორობა, მოდი ამნაირად ვთქვათ, ეს მეც მარგელებს და რაც შეიძლება სწრაფად ჩვენი გუნდის ამოცანა სწორედ ეს არის დავძლიოთ. მაგრამ სანამ ეს არათანაბარი პრინციპი არ დაიძრება, მანამდე სანამ ყველაკმაყოფილი არ იქნება 10 ადამიანის, 20 ადამიანის რომ მოინახოს, რა თქმა უნდა ეს შემოიტანს ნიჰილიზმს, რომელიღაცა ტელეკომპანია მივა, მანდ მეც იმას გადაიღებს და მთელ სიუჟეტს 2 საათის განმავლობაში რომელიც დაიწყება, მიუძღვის ამას, რომ აი საზღვარი მთავრობა, რომელიც ამას ისევ და ისევ ჭიქას მიუბრუნდები და ყველა გადაცემაში ერთი და იდეას ვამბობ, ამას შეიძლება შევხედოთ როგორც ნახევრად სავსე და ნახევრად სარიელის. კაი, ამას მსგავს მაგალითს მოვიყვან, რომ თბილისის ერთმანეთთან როცა მივა ორი, ერთი პესიმისტი და მეორე ოპტიმიზმი და პესიმისტი ტირის სულ და ამბობს, რომ ვაიმე რამე შეიძლება მეთქვის ამომიღებენ, შეიძლება გართულდეს მდგომარეობა ერთ ცოლი მყავს მისაღებია, შვილი მყავს მისაღებია, ამას შეიძლება ტირის და შენ რატო იცინიო მეორე ოპტიმიზმეუნება, მთელი რამე მაწუხებ და ამის ტივილი ამოვიღებ და მოვისვენებ. ძალიან მარტივია ესა, რომ დაგეგმო და თუ ვერ ახერხებთ ამ ხორციელებას, ჩემ მოვიდა ჩემთან ვინმე ისეთი, რომელსაც ჰქონდა რამე პროექტი და თქვენ მე მის განხორციელებაში არ მივეხმარე. პირიქით, როცა თავაზობ, აი ძალიან ბევრი მოდის და მეუბნება, რომ სკოლაში მინდა სამუშაოს დაწყება. სკოლაში აი მე არაფორმალურ განათლებაზე არ მithქვამს. სხვადასხვა საფრთხეებაზე ვილაპარაკია, ბევრი და იმ მმართველებიდანაც მინდა ვისაუბრო, თუ რამდენად მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება არის მომავალში, აი მე ცისფერმთებში მეგონა თავი მართალია თქვა, თორსა თქვენ ჩემ წინამორბედს ვეუბნებოდი, ანუ გაკეთდა, მაგრამ არ გაკეთდა. თბილისის ქუჩა გაკეთდა, მაგრამ თვითმმართველობა უსათმურია. ხო მივხვდით, აი ცოტა საოცარი რაღაცა არის, ხო? ამ გაკეთდა, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვის შეხედა. ხო, მაგრამ ის გამოსწორდება და ამ შემთხვევაში თქვენ უნდა მიხვიდეთ და ვიღაცას ჩხუბით უნდა დავუწყოთ, უნდა ვთქვათ როგორ არის უკეთესი და ეს მომეწონა ხალხის ხმა, ხალხის ხმის მეც რას ვისმენთ, აი ნამდვილად გინდა არჩევნების დროებით, გინდა მანამდეც. ისევ თვითმმართველობა და ჩვენ ერთად მივდივართ და ვესაუბრებთ. სწორედ აქედან რეფორმები თქვენ ამბობთ, აი თვითმმართველობა, მიმართულებები, რომელსაც ამახვილებთ ყურადღებას, რომ უფრო სწრაფ ტემპში უნდა გაკეთდეს. ეს არის რაც შეიძლება სწრაფი კომუნიკაცია სამი მიმართულების. ეს არის თვითმმართველობა, ახლა უკვე დაუბრუნდები მეორე ფინანსებს, რომელიც დაიზარდა ინფრასტრუქტურის მიხედვით. ეს არის ფინანსთა სამინისტრო და ეს არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ვერც ერთი მაჟორიტარი ვერ იტყვის ახლა, რომ ეს სტრუქტურა კარგად არ ამუშავდა. მე არ ყოველ შემთხვევაში ქუთაისის მაგალითზე მე შემიძლია რომ ეს ბრწყინვალედ მუშაობს, ასევე შემიძლია დავადასტურო რომ თერჯოლის მიმართულებაზე, რომელშიც მე ვარ მაჟორიტარი, ის ინფრასტრუქტურული პროექტები სწრაფად და სწორად ვითარდება და ხალხის ინფრასტრუქტურული პროექტები იყოს სწორად გათვლილი, ამას ამბობ თქვა. ვამბობ რომ აი ახლა უკვე ახალი ინფრასტრუქტურის აი რაც არის დაგეგმილი აბსოლუტურად ყველა. ჩამოვთვალოთ რამდენი რამე დაგეთდა, საკმარისად ბევრი. აი მართალია თქვა, აი იდეა სტეიტ პარკი იქნება, იდეა ქუჩები იქნება. ერთადერთი აი მაგრამ აი ძალიან გულწრფელდება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის ქალაქზე თავიდანვე დამოკიდებული წანარიდების სისტემას და სხვადასხვა ესეც ჩვენ პროფესიონალიზმზეა დამოკიდებული. წახანტი ვახსენე, მაგრამ რამდენად მაპატით, რამდენად კაფე პროფესიონალები გვყავს ჩვენ იმაზე რომ დააგონ. თანხა დამოყოფილია, მაგრამ სამწუხაროდ დააგებენ, გადაივლის ერთ-ერთ თქვა მძიმე მანქანა და უცებ შეიძლება წყალი წამოვიდეს, მაგრამ ქალაქის თვითმმართველობას არ აქვს ბერკეტები, მან შეიძლება მხოლოდ დააჯარიმოს არასწორად გაკეთების მიმართულებით და ესეც ხშირად მოდისმენია თქვენ. და შესაბამისად ჩვენ ვითხოვთ და ალბათ ქალაქის თვითმმართველობასთან ერთად მივახცევთ ამას, რომ ეს ბერკეტები რაც შეიძლება წამოვიდეს. კიდე ერთ რაღაცას დავამატებ, სკოლების მიმართულება, 8 სკოლა, ერთ-ერთი 32 დავასახელე და ჩვენ მართლა შეგვიძლია ხვალ ჩამოვიდეთ ეს სკოლები და ვნახოთ რა ტიპის ინფრასტრუქტურები და რა ტიპის ეს არის მილენიუმის დამსახურება და ამერიკის საერთო ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ამ მიმართულებით იმდენად ბევრი თანხა გამოყოფილი, მე ვამბობ წინდაწერა ორჯერ მეტი სკოლებისა გაისისთვის უკვე ჩვენი თვითმმართველობის დაიწყებს თქვა ამ მიმართულებით თქვა აღორძინებას და მე თვითონ ყველანაირად ვცდილობ რომ ამ მიმართულებით ქალაქის თვითმმართველობასთან ერთად თქვა ეს პოზიციები დავიცვარო, იმიტომ რომ ძალიან მოდი ამერად თქვა ჯანსაღში ჯანსაღი სულია, მაგრამ თუ ინფრასტრუქტურული პროექტი არ იქნა გამართული, როცა სკოლაში მიდიხარ და ეს გულისხმობს absolutურად ყველას, სპორტულ ინფრასტრუქტურასაც, იდეოს პროექტში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ხო, ჯანსაღი სკოლების წესთან გამომდინარე, როცა ჩვენ მივდივართ აქ, ჩვენთვის აუცილებელია რომ ეს ლაბორატორიები კი არ იყოს იმისთვის, რომ ვიღაცისთვის სანახაობა ვაჩვენოთ, არამედ აუცილებელია რომ ეს ლაბორატორიები იყოს დატვირთული და ჩაატაროთ ჩვენ ბაბოშმა, საიდანაც მოდის სწორედ ის კრეატივი თუ თქმედითი აზროვნების უნარი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და რომელიც დამოცილება იცით რომ მე მაქვს სწორედ იმ სკოლიდან გამომდინარე და მოვუწოდებ აბსოლუტურად ყველას რომ ამ მიმართულებით რა შეიძლება დიდი მზაობა. კი ბატონო, როცა საუბრობთ თქვენ იგივე ახალგაზრდობის პრობლემას რომ დაუბრუნდეთ და ერთგვარი შედარებაც მოიყვანეთ.
მივიყვანეთ 2010-2018 წლები. თუმცა ეს უნდა აღუშვათ ბატონო გედა კითხვა მინდა ამ მიმართულებით დაგისვათ. ძიმე ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში აღიარა მათ შორის თქვენი გუნდის უბრალოდ. მოდი მე ვთქვა ძალიან მარტივად ივანიშვილის მოსაზრებას რომ არ ქონდა მას ინფორმაცია არა მოდი მე შეხვდეთ რა მე ეს არის აი დეტალები გეკითხებით უბრალოდ თუ ფიქრობთ აი თუ ეკონომიკური კუთხით იგივე 2013 წელს თუ ფიქრობთ რომ როგორ თქვი ზოგადად მდგომარეობა როგორია ეკონომიკური კუთხით არის მძიმე თუ მოდი ასე ვთქვა რომ რამდენი პროცენტი თითქმის 13 მილიარდი რა ხდება ბიუჯეტი მთლიანი შიდა პროდუქტი არის 4.5%-იანი 42 მილიარდიდან რო ვიან არის 4.5% რომ ვიან არის დაახლოებით 44 მილიარდამდეა ხო თუ არ მეშლება ხო ასე თუ გაგრძელდა დაახლოებით 2-3 წელიწადში 50 მილიარდი და ეს არ არის ცუდი თუმცა რა თქმა უნდა მე პირადად რომ მკითხოს რაც მიჩვენია რომ ჩემთვის ეს თქვა მთლიანი შიდა პროდუქტი იყოს არ 50 მილიარდი არამედ 500 მილიარდი და რამდენიმე ტრილიონი მაგრამ საჯობია რა სიტუაცია თქვენ ძალიან შეხება გაქვთ მოსახლეობასთან ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის საუბრობს აი იგივე პურის ფასის მატება ტარიფების მატება საუბრობთ ამასთან დაკავშირებით არა თანაბრობა მე მჭირდება კაფიო რომ თქვა სოციალური უთანასწორობა იყოს აღმოფხვილი ანუ ეს ნიშნავს იმას რომ არ შეიძლება რომ ვიღაცას ჰქონდეს და იგივე პოზიციაში მყოფ მეორეს არა მივხვდით რომ ეს იწვევს რომ აი დაგახსენეთ უბრალოდ 90-იან წლებში როდესაც გამოდიოდით თქვენა და თქვენთან არ იყო შუქი და სხვადანაც არ იყო იმენად კი არ იყო გულდაწყვეტილი მაგრამ თქვენთან რო არ იყო შუქი და სხვადან იყო უბრალოდ ეს ძალიან ცვლიდათ ნერვებზე ხო ასე იყო მე მომდევნო 90-იან წლებში თქვენ ძალიან პატარა არ იქნებოდით არა მაგრამ უბრალოდ მოგახსოვებათ ესა ხო ანუ ისიც მინდა ამით ხო არ შეიძლება რომ ყველა ერთბაშად დამდიდრდეს და შესაბამისად ათიდან წავიდეთ რა თქმა უნდა არის უთანასწორობა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა თქმა უნდა არიან სოციალურად დაუცველების ბევრი და რა თქმა უნდა არიან ადამიანები რომლებსაც უჭირთ ახლა და იმ გარემოში ყოფნა და რა თქმა უნდა ისინი უკმაყოფილები არიან მანამ სანამ მათი ცხოვრების დონე მთლიანი შევდა პროდუქტიდან გამომდინარე იქნება თუ ერთულ მოსახლეზე ელემენტარულად ვთქვათ იმ ნორმიდან გამომდინარე რომელიც ახლა საპენსიო რაოდენობაზედაც ნაკლებია თითქოს ეხება რომ თუ კი თქვა ჩვენი პენსიონერების დოტაცია ჩვენი ასე რომ უმუშევრობის დოტაციასაც კი გადავიხდით და ისეთ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მაგალითად თქვა მეშლება რამდენიმე $1000 თვეში ხო უმუშევარი არის მაგრამ ქვეყანა არ ჩეს მას ხო შეიძლება რამდენიმე არ არის მაგრამ არის ზუსტად ახალი ციფრი მაპატიეთ ჩემი უცოდნობა ამ მიმართულებით მაგრამ როცა ამ მდგომარეობაში ვიქნებით მაშინ შეიძლება რაღაცას სხვაზე ვილაპარაკოთ მაგრამ ამ ეტაპზე სიმართლე თვალები უნდა დაუსწოროთ უნდა ვთქვათ რომ ეს სოციალური თანასწორობა რაც შეიძლება მალე აღმოფხვრა და ეს არის ჩვენი გუნდის მთავარი ამოცანა რამდენ ხანში ვფიქრობთ რომ დაიწყება რეალური ცვლილებები ამ მიმართულებით და თუნდაც ეს ცვლილებები უკვე დაწყებულია ნებისმიერი ის გადაწყვეტილება რომელიც შედეგის უნდა მივედევნოთ იმის მიხედვით თუ რამდენად სწორი განათლება გვექნება აი განათლება და ბოლო კითხვაც განათლების კუთხით უბრალოდ სამინისტროზე მინდა დაგისვათ საკმაოდ გახმაურებული ფაქტი უბრალოდ ვერც აუვიდით გვერდს აი ამ კითხვას ზუგდიდში გარდაცვლილი ქალბატონის სკოლის დირექტორის თქვენი თან არის ნამდვილად მე ისიც რომ რასაბროდის ძველი მოთამაშე ვარ ანუ აი ამ გუნდის სანამ ეს გუნდი ასე ვთქვათ რასაბროდის თბილისის გუნდი იქნებოდა ჩვენ მანამდე 4-5 წლით ადრეც ვიყავით და თამაშობდით ქუთაისში და ამიტომ ძალიან განვიცდი ამას და ძალიან გული მტკივა ამასთან დაკავშირებით მაგრამ მე მინდა კაფეებს ამ სახელმწიფოებს არ ვიწვი ერთი წუთით რა ნამდვილად უნდა მადროთ და უნდა თქვა 2012 წლამდე ახლა ყველა არ 9 წელიწად არ ვიხსენებ 9 წელიწად მე სკოლის დირექტორი ვიყავი 2010 წელს 2012-ში და ძალიან კაფეებს მახსოვს მაშინდელი შეხვედრა თუნდაც სამინისტროს აუდიტის სამსახურთან მეტი ვიხელ ვამბობ რომ არ გამოვრიცხავ რომ იქ არ გამოვრიცხავ კი აუცილებლად უნდა იყოს სათანადო გამოძიება ჩატარებული და ყველაფერს უნდა აი ის უნდა დაესვას წერტილი რომ ყველამ დაინახოს სინამდვილეში რა მოხდა მაგრამ მე მახსოვს მაშინდელი აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის თქმა როდესაც სკოლის დირექტორებს შეხვდა ეს არის 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ რომელსაც თქვა აუდიტის სამსახური მხოლოდ მიტოს შემოვა სკოლაში ამიერიდან რომ სკოლის დირექტორებს მიუთითოს შენიშვნებზე და მასთან ერთად დაგეგმოს ამ შენიშვნების გამოსწორების გზები ამას მე ვეთანხმები სამინისტრო თავისი იდეით არის აპოლიტიკური და არელიგიური და შესაძლოა თუკი რა თქმა უნდა სკოლა რომელიმე კერძვარაა და რელიგიური არ არის რაღაცა მიმართულებით და შესაბამისად თუ გახსოვთ თქვენ მე თავის დროზე სწორედ ამის გამო კითხვებს მისვამდნენ რომ აი შენ სკოლიდან ასე მაშინაც აპოლიტიკური და არელიგიური იყო და სწორედ ის დავიცავი მე და ეს სწორედ ჩემი პრინციპული გადაწყვეტილება იყო და ასე შემდეგ ხო და ის თუ
თუ თქვა ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვნახოთ თუ რამდენ სკოლაში შევიდა აუდიტი და მე რა აუდიტი მოვიდა. ჩემთანაც ყოფილა ჩემი სკოლის დროს აუდიტი, ჩემი დირექტორობის დროს, სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ეს არ იყო ისა, რომ თქვა შენ უეჭველად უნდა წახვიდე სკოლიდან, არამედ იყო რომ თქვა რაღაცა ხარვეზი და ელება ვიზნოთ ამ ხარვეზის დამოსწორებაზე. ხო, მე რამდენადაც ვიცი რომ ქალბატონი ამ შემთხვევაში აღარ დაუყენებია სკოლის დირექტორად, არც ამავე საქმეს მივიღეს გადაწყვეტილება და არაფერი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ჩემი მტკიცებულობა ისეთი რომ თქვა უდანაშაულებს პრეზუმპციაზე ვინმეს ან ყურის აწევას ვაპირებდი ამ რაღაცას, ადამიანურად მე ძალიან განვიცდი ამას, ისე რომ თქვა ჩემი ნუნდის მოწევრები და შესაბამისად ის გამოძიება რომელიც თქვა ამ შემთხვევაში თქვა დაარდენს ყველაფერს, ალბათ მივადა იტყვის ზუსტად ყველაფერს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო? მე ამ შემთხვევაში ვიცავ სამინისტროს იმ იდეიდან გამომდინარე რომ არ შეიძლება რომ ღმერთმა დავიფაროს და თუ მართლა მოხდა ასეთ რაღაცა გამოიკვლევა ესე, მაგრამ სამინისტროდან მე არასდროს არ მომისმენია რომ თქვა მისი ანუ პოლიტიკური მიმართებით თქვა ან არის სწორება 2012 წლის შემდეგ. მანამდე ნუმარს კი ბატონო, ანუ არ ვერც გამორიცხავთ პრინციპში მე როგორც. არა, უნდა ვთქვა და მე ვეთქვი პირდაპირ რომ აუდიტის შესვლა სკოლაში პირდაპირ არ არის დაშასთან აკრასროთა ასოცირებული რა. ეს შეიძლება ვიღაც ისე, მაგრამ მე ხო სკოლის დირექტორი ვარ და ხო ვიყავი. და ზუსტად გეუბნებით იმას რომ პირდაპირ გეუბნებით თუ პოლიტიკური საქმე იყო. განათლებისგან ყოფილიყო ეს მითითება ამას ამბობ. კი ბატონო, კი ანუ შეიძლება მე შემიძლია ისე და სახელმწიფოების გარეშე ვთქვათ რომ რამოდენიმე სკოლაში სისტემატურად იწერება საჩივრები განათლების სამინისტროს მიმართულებით და განათლების სამინისტრო ვალდებულია რომ ამ სკოლაში თითოეულ ამ საჩივარზე გამოიყვას აუდიტი და შეამოწმოს მოცემული თემა. აი შემდეგ მე ამი ახლა პირდაპირ თუნდაც შედამოკლევანა ის საუბრები თუ იყო თუ დაინტერესებს რა თქმა უნდა დაინტერესებს და კომიტეტის იდეა ამ შემთხვევაში ემთხვევა იმასაც მე ვთქვი, რა თქმა უნდა გამოძიება აუცილებელია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ასე ხელაღების შეწმენდა და პოლიტიზირება ამ საქმეს არ შეიძლება ელემენტარულად, იმიტომ რომ უბრალოდ ისმაილს დავთვალოთ რამდენი სკოლაში შევიდა მაშინ აუდიტი იმ პერიოდში ზუსტად მე რაღაც გულდაწყვეტილი ვარ იმაზე რომ აღარ მანდამაის პირველი ტურიდან მეორე ტურამდე მოხდა ესა და თუ თქვათ ამის ბრდავს იყო, მაგრამ როცა შევიდა ესეთი ლეტრობა მაშინ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ მე არა ვარ გამომძიებელი და მე არ შეიძლება რომ აღმართულებს რაღაცა ვთქვა, უბრალოდ მე ვამბობ იმ გამოცდილებიდან შედეგად რომ აუდიტი რასაკეთებდა ვთქვათ, როდესაც სკოლაში შედიოდა 2012 წლის შემდეგ ელემენტარულად თუ კი რაიმე დარღვევა იყო დინა რომელიმე მიმართულებით რომ სკოლის დივერსიასთან ერთად ეს უნდა ამის აღმოფხვრაზე და არა ის არის ასე და ასე და მომწვევი ინფორმაცია არის ძალიან აი ეს არის აუცილებელი მე მოვითხოვ მე აი კიდე ერთხელ მართალი ერთხელ ამომწერე, მაგრამ რა მნიშვნელობა რამდენი კაცი მოვაწერე ჩათვალეთ რომ მოვაწერე აი ხმა მაღლა ვამბობ ხო ჩათვალეთ რომ მოვაწერე და თითოეული ჩვენი გუნდის წევრი ვიდეოს გააკეთებდა რა მე ანუ კაცად და სწორად უნდა იყოს შესწავლილი და გამოძიებული ედაბავი და დარწმუნებული ვარ ამ შემთხვევაში რომ განათლების სამინისტრო ძალიან ბევრ ასე ვთქვათ ტალახს მოიშორებს თავიდან აი ამის სწორი გამოძიების შედეგად. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მოკლედ რომ არ იგრძოთ მაინც დროის ნაკლებობა, თუმცა ნახევარსაათზე მეტია უკვე საუბრობთ, ძალიან მოკლედ შეაფასეთ 2018 წელი კიდევ ერთხელ ყველაზე საინტერესო და აი 2019 წლის მოლოდინი რობოტი. 2018 წელიწადი იყო თავისი მოულოდნელი გადაწყვეტილებებით სავსე, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ სამყაროში აღარ ჩამოვთვლი ახლა უამრავ რაღაცას სხვას. მე მაინც ვფიქრობ რომ საქართველოს შეინარჩუნა ეს ნიშა, რომელიც ამ შემთხვევაში რეგიონის ლიდერის ნიშა არის ბევრი სხვადასხვა მიმართულებით და დღესაც პარლამენტში და აი ესე ვთქვათ რეიტინგული სქემების მიხედვით თითოეული მათგანი იყო გამოყოფილი. მე მინდა რომ ვთქვათ რაღაცა განათლების სფეროდან ვარ მიულოცო ვთქვათ ჩემს სფეროში ვთქვათ წარმატებულ ახალგაზრდებს და დღეს ჩვენ ავილაპარაკია ვთქვათ ვინების დადინებასთან დაკავშირებით და ამასთანაც დაკავშირებით მინდა რომ ვთქვათ მოუწოდე იმათ უკან დაბრუნდა მიულოცო ის წარმატებები რომლებსაც ამ წელიწადს მიაღწიეს და სრულიად საქართველოს ვუსურვო რომ შემდეგი წელიწადი 2019 რომელიც სულ მალე მოვა იყოს რაც შეიძლება დატვირთული ენერგიით, ქვეყნის შენების ენერგიით, განათლების მიღების ენერგიით და განათლების სწორად გამოყენების ენერგიით. დიდი მადლობა ნამდვილად გერთებით სურვილებში. გენადი მარგველაშვილი ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი კალთად გადაცემის სტუმარი. რაც შეეხება ინტერაქტივის შედეგებს, ხედავთ თუ არა ადამდელი საპარლამენტო არჩევნების საჭიროებას, მაყურებლის 46% თვლის რომ უნდა გაიმართოს ადამდელი საპარლამენტო არჩევნები, 54%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოგზენდით. მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ 4 შაბათს კვირის მთავარი თემით ჩავხდებით ნახვამდის.